მოშვიდობისა. Საღა მოშვიდობისა, მოგესალმებით ჩემო კარგებო. ჩვენ ისევ და ისევ ეთერში ვართ ბუშეტიდან, კახეთის ულამაზესი მხარიდან. წინანდალთან არის ასეთი პატარა სოფელი, სადაც მდებარეობს ამონაშვილების კარმიტამო, ჩვენი საგანმანათლებლო ცენტრი, სადაც ჩამოდიან მშობლები, ბავშვები, რათა დაამყარონ უფრო კარგი ურთიერთობები ერთმანეთთან, ჰარმონიული ურთიერთობები, და ჩვენი ოჯახის წევრები ყოველთვის მზადა ვართ, რომ მათ დასახმარებლად, მათ გასაერთიანებლად გავდავდგეთ ერთად და აი ახლაც ერთად ვართ. პატა ამონაშვილი, ბატონი შალვა ამონაშვილი და თქვენი მონამორჩილი თამარ სხვიტარიძე, გაუძღვებით დღევანდელ საღამოს და პირველ რიგში მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ მთელი ოჯახის სახელით, რადგან ჩვენ საიუბილეო თარიღი გქონდათ 8 მარტს, ჩვენი შალიკო გახდა 90 წლის, ძალიან ძალიან ბევრი მოლოცვა მივიღეთ და თვითონ მან გვითხრას რა ამბავი ხდებოდა მის თავს ამ დღეებში. საღამოშვილებისა ჩემო ძირფასო მეგობრებო, ახლობლებო, საქმე იმაშია, რომ მე ძალიან მომეწონა ჩემი 90 წლის თავი. კარგი ყოფილა 90 წლის, რო გახდება კაცი და რა თქმა უნდა თუ აქამდე მოვიდა კეთილი გზებით და ამ გადასახედიდან ბევრი რაღაცა სხვანაირად გამოჩნდა. მე ბევრი მოლოცვა მიიღეთ ძირფასო თქვენგან, ჩემო ძირფასო ადამიანებო, ისეთი თბილი კეთილი სიტყვებით სავსე, რომ რაღაცნაირად ფრთები მესხმებოდა, ის თავი მართლა სხვა რაღაცა მეგონა, უფრო მეტი მეგონა, ვიდრე სინამდვილეში ვარ. ძალიან მადლობელი ვარ ამ კისიკეთისათვის და ღმერთმა მოგანიჭოთ ბედნიერება, სიხარული და როგორც ჩემი ბებია ამბობდა, ისე ვიმეორებ ჩემი ბებიას სიტყვებს, სამი ჩემ ხელა მოიყარენით ყველა. მადლო ჩემო ძირფასებო და კეთილდებით ნერვა თქვენ, თქვენ შვილებს, თქვენს ოჯახებს. დიდი მადლობა. დღევანდელი თემა გვაქვს მშობლები. ასე გადავწყვიტეთ, იმიტომ რომ ეს თემა ძალიან აქტიურად მუსირებდა ამონაშვილის აკადემიის საიტზე, რომ მშობლები ურთულეს მდგომარეობაში აღმოჩნდნენ პანდემიის დროს, ზოგმა სამსახური დაკარგა, ზოგმა სახში ჩაკეტილს გაურთულდა ბევრ შვილთან ერთად ურთიერთობა, აღარ იციან უკვე პასუხისგებლობა უდიდესია, როცა მშობელი ხარ შენი შვილის მიმართ, მშობლების მიმართ და ასე შემდეგ. და რადგანაც ჩვენ გავერთიანდით აი ამ თემის გარშემო, გვინდა რომ ერთობლივად მოვნახოთ გამოსავალი, მაინც როგორ შეუმსუბუქოთ მშობლებს ის მდგომარეობა, რაც პანდემიამ გამოიწვია. როგორც წესი ჩვენთან კითხვები მოდის ბავშვებისგან, ეს ბავშვები თლად ბავშვებიც არ არიან, უკვე 10 წლის ზემოთ ახალგაზრდები არიან, რომლებიც ჩვენთან თანამშრომლობენ, წერენ კითხვებს, ჩვენ საუბრობთ თითქოს ამ თემებზე, ასევე ამონაშვილის აკადემიას აქვს ჯგუფები, სადაც ისინი უკვე სხვადასხვა თემებზე ჯგუფებად დადიან და საუბრობენ ამ თემებზე და მათი კითხვებიც არის აქ გაერთიანებული. ასევე კითხვები გვექნება პედაგოგებისგან. იცით, რომ ჩვენთან გაერთიანებული არიან ჰუმანური პედაგოგიკის მცოდნე მასწავლებლები და მათი კითხვებია კიდე ჩვენთან მოსული და ასევე თვითონ მშობლების თქვენი კითხვები. და მოდი დავიწყოთ ბავშვებით, რადგანაც ასე გთხოვეს, რომ მოდი ბავშვებით დაიწყეთო, იმიტომ რომ მე მათ ეძინებათო და მოდი დავიწყოთ ბავშვების კითხვებით. პირველი კითხვა ასეთია: როგორ დავარწმუნო მშობლები, რომ მეცადინეობა ძნელია ჩემთვის, მათი დახმარება მჭირდება? აი პირველი კითხვა ესეთია და ეტყობა მშობლები რაღაცნაირად თავიდან იშორებენ ბავშვებს, მე მიდი შენ თვითონ მიხედე და ურთულდებათ ბავშვებს მშობლების გარეშე აი ეს პროცესი. აი როგორ უნდა გავაგებიოთ მშობლებს? ეს მე მომმართავე? ჯერ რამდენი წელი ჩემო ძირფასო ახალგაზრდებო გითხრათ. საერთოდ როცა რამეზე ამბობთ ძნელიაო, გაკვეთლების მომზადება იქნება ესა, მასების მოსმენა თუ სხვამგვარი, არა, თქვენ თავს ჩაუფხირდი კაცო, თქვენთვის არაფერი ძნელი არ არის საერთოდ.
ძნელია იმიტომ რომ რაღაცა გამოვტვირთ, ყურადღება არ მიაქციეთ, მიუუშვით, დაუდევრად მოექცეთ და როცა ასე მოექცევი რაღაცას, რა თქმა უნდა, ცოდნა გაგექცევა და წინ წასულ ცოდნას უკვე ადვილად ვეღარ გაიგებ. ძნელია, არაფერი არ არის თქვენი გონებისთვის. Არც პროგრამებია ძნელი, არც სახელმძღვანელოებია ძნელი, არაფერი არ არის. მარტო ერთი სიზნელია, იცით, რას თქვენ აი თავისთავად უნდა გამონახოთ. ნებისყოფა გჭირდება თქვენ შემოძირფასება. Მე ახლა არ ვარ თქვენთვის სანიმუშო მაგალითი, რომ გითხრათ, აი რო ხედავთ, მე როგორ მოვიქეცი და თქვენს მეთქი ასე უნდა იქცევდეთ, მაგრამ მაინც გეტყვით. Мама, омში დამიღუპა. Деда ჩემთვის ყურადღებას მოქცევა არ შეძლო, იმიტომ რომ აბათქვები ქალი იყო деда ჩემი და ძალიან კი უყვარდი. ხო? აი ამ პირობებში მე ოროსან ბიჭს რა უნდა მექნა, გასო მე ძახდავ რომ ძნელია, ძნელია, მიჭირდა, მიჭირდა სამგვარი მეთქი. ავიღე ჩემი თავი დავიჭირე ასე ხელში მე-6 კლასიდან. გამიგეთ? Და იმდენი გავაკეთე ჩემ თავს უკონტროლე. Იმდენი გავაკეთე რომ ოქროს მედალზე დავამთავრე. Მე ახლა ისე გიმეორებთ, სატრაბოთ კი არა ვთქვიესა. Მე ვიყავი ერთი საშუალო ოროსანი მოწაფე. Და გავხდი, ნუ რა ახლა შეიძლება ძალიან ბევრი არ გავხდი, მაგრამ აი ასეთ რაღაცა გავხდი. Ამრიგად, ძნელია, ძნელია და ვერ გავაკეთებო, ამას კი არ უყუროთ. თქვენ თავ შეხედეთ რა გაკლიათ რომ ემას ვერ აკეთებთ. Მაგრამ თუ მაინც და მაინც ასეთი ძნელი და გაუგებარია რაღაცა, თქვენ სირვილიო არიან კაი ადამიანები. Განა თქვენი მასებელიც კი რომ დაურეკო საშოთ ხროთ მას შენი ჭირვე მასალებელო. აი ეს გამიჭრდი, იქნებ მიკარნახოთ როგორ უნდა გავაკეთო ეს. Არც ერთი მასებელი ამას უარს არ გეტყვით. Იმას ისე ძალიან უყვარს ყველა მასებელს თავის მოწაფე რომ ყველა გაჭირვაში დაეხმარება. Мамасაც ახსოვება რაღაცა, ხანდახან მოგიждდება გეტყვის, აგიხსნის, დედასაც, მაგრამ ნუ ალაპარაკეთ მშობლებს, დაჯექი ისავლე, დაჯექი ისავლე და აი აქიღლებიან თქვენი მშობლები და ეს ურთიერთდაპირისპირება იწვევს თქვენ შორის კონფლიქტს. Არა და დედა, თქვენი мама, თქვენი რატომ უჭირეთ იმათ საქმეს შემოძირფასება? Დროა რომ ახალგაზრდამ თავისი თავი ხელში აიყვანოს. Აი მას გირჩევთ მე, კაცები არა ხართ, კაცო ქალიშვილები არა ხართ. მიდით რა მიხედეთ თქვენ თავს. წარმოთმას გისურვებთ ჩემო ჯერფასებო. Პატა, შენ როგორ ფიქრობ, არსებობს რამე ხერხი იმისა, რომ ბავშვები აი რამდენად სწორია ზოგადად, რომ მშობელი და ბავშვი ერთად მეცადინეობდნენ. შენი აზრი მაინტერესებს უბრალოდ ამ თემაზე. გააჩნია როგორ მეცადინეობენ. თუ მშობელი სტიგნი უკავია ხელში და თავში ურტყავს ბავშვს და ეგ არის ერთად მეცადინეობა, მაშინ ეგ რა თქმა უნდა არ არის კარგი. ხოლო თუ მშობელი და ბავშვი ერთად მოიპოვებს ცოდნას, ერთად ეძებს სიახლეს, ერთად არის რაღაც აღმოჩენების სამყაროში და ეს ყველაფერი ერთად უხარიათ, მაგაზე უკეთესი რა უნდა იყოს ფერწამო? ხო, ალბათ თუ მშობლისთვისაც სასი ამოვნო, თუ ამ პროცედურას რაღაცა სასი ამოვნოთ გავხდით, ხო? იქნება თქვენს ბავშვებო, თქვენს დაინტერესო თქვენი მშობლები, რომ დედა იცი რა საინტერესო გაკვეთილი მაქვს, მოდი აბა ერთად და აი თუ მანდამაინც ეს გინდათ, რომ თქვენ მშობლებთან ერთად იმეცადინოთ, იქნებ თქვენს დაინტერესოთ თქვენი მშობლები რაღაც თქვენი იმით და არ არის მეზარება და დამიჯექი და მასწავლე, ახლა მასე მშობელსაც არ მოუნდება. ისე რა არის, შეიძლება შეკითხვაზე, ძნელია თუ რაღაცა ძნელი არის ჩემთვის. ახლა მე ჩემი გამოცდილება მინდა გაუზიარო ყველა ახალგაზრდას, ვინც კი შემთხვევით ახლა შეიძლება გვისმენდეს. ჩემთვისაც ბევრი რამე იყო ძნელი და მეზარებოდა და არ შემეძლო გაკეთება და გულს ვერ ვუდებდი, სანამ რაღაცა აზრი ვერ დავინახე, თუ რისთვის ვაკეთებ ამას. ანუ აი სანამ არსი არ დავიჭირე, რომ მიზანი სანამ არ გამიჩნდა, რომ რისკენ მივილტვი, რას უნდა მივახციო. აი თუ აი ამ მიზანს დავიჭერთ, ოღონდ ეს მიზანი ვერ იქნება კომპიუტერულ თამაშში, ეს მიზანი ვერ იქნება რაღაცა ვერც ფულის შოვნაში, ვერც ფოლოუერების მოძებნაში, ვერც რაღაცა ლაიკების დაგროვებაში, ეს უფრო რაღაცა სიღრმისეული მიზანი უნდა იყოს რა, რაღაცა სულიერი მიზანი უნდა იყოს, ან რაღაცა უფრო სერიოზული მიზანი უნდა იყოს და მაშინ სიზარმაცე ხრება და ყველაფერი ადვილდება. კარგი. მე მგონი კარგი პასუხი გაგეცით. ახლა მეორე კითხვა ასეთია ბავშვებისგან ისე. რატომ არ მიშვები მშობლები მეგობრებთან დასარჩენად? მშობლები რატომ არ უშვებენ პატარ ბავშვებს ზოგადად, რომ ჩვენ გვეკითხებია, საერთოდ მშობლები რატო უგზავნებენ ბავშვს, რომ დარჩეს სხვა სახლში, ანუ მეგობრის სახლში?
Nu, radkma unda, roșeve, kithot, mșoblebs tu ratom arușe, nu, albat, teenagere bziari, am șem tuhoași la paraki, dar roșeve, kithot, mșoblebs, albat, valaze, gaucelebuli pasuhi, knebaro, nu, gueșinia, da, pasuh suagept, baușebze, da, guindaro, misini, uhipatoti, unenda, araperi arșem tuhoet, da, esarim tavari zrunua, mșoblebisa, da. Ai rogor me tu dartsmunebulebi iknebian rom ik sadats midian martla uxipatot arian martla araper sarmoiceven martla qualaperi tses rikshi ikneba mashin ra uchi ra sad garcheba agzalvis mizeze O, ai mea se mgonia rom mei rodesat tukat nitsas ve unebodi ro ara ucharhule al darche. Me upro me ucharhuleboda baushuis თქვა თუ ოჯახი შეცუხება ოჯახის შეწუხდება ხო რომ დაუშვათ ყველას თავის ოთახი აქვს ყველას თავის საწოლი აქვს რაღაცა და ალბათ ეს მეგობრული ურთიერთობი ბად ჯობია რომ დღის განმავლობაში მოვაკვაროთ და ყველა თავის საწოლში დაწვეს მაგრამ არის საზეიმო გამონაკლისებიც ზოგჯერ პიჟამო ფართის რო ეძახიან ასეთი ყველას უხარია ეს გამონაკლისებია და ასეთ რაღაცეებში რა თქმა უნდა, მე მგონი მშობლების დიდი სიამოვნებით ბავშვებს გვერდში დაუდგებიან, თუ ეს რაღაცა საზეიმო ვითარება, რაღაცას რწმენა ვზეიმობთ, რაღაცა ერთად ვართ და ასე შემდეგ. კიდევ ერთი კითხვა, მშობლებს თავისი სამსახურები აქვს, ჩვენი სკოლა. სად უნდა მონახოთ საერთო ინტერესი? შალიკო, ანუ დღის განმავლობაში მშობლები სამსახურში არიან, ბავშვები სკოლაში და აი სად უნდა მონახოთ თუ საერთო ინტერესია? ერთი საერთო ინტერესი უნდა მოვნახოთ ჩვენს შინაგან სამყაროში. ფიქრები გაქვს, ან თქვათ, ეხლა ვლაპარაკობ ბავშვზე. არა, ფიქრებში წარმოიდგენ დედას, მამას, მოეს სიყვარულები, რაღაცას კითხავ. წარმოდგენებში, გამიგეთ? ჩვენს წარმოდგენებში ძალიან ბევრი რამე ხდება, ჩემო ჯერფასებო. ჩვენ ცხოვრობთ ამ წარმოდგენებში და საერთოდ მოეს სიყვარული თქვენ სახლოდებს, თქვენს ნათესავებს, თქვენ საყვარელ ადამიანებს. კეთილი სიტყვები და რაღაცა უსურეთ ერთმანეთს. ეს ერთ-ერთი გზაა, რომ მუდმივი კავშირი ჰქონდეთ იმათთან, ვინც თქვენთვის ძვირფასი ადამიანები არიან. ახლა მეორე კიდევ, ნუ დედა სამუშაოზე მამაც, მაგრამ რაღაცა დრო ხო გაქვთ შეხვედრისა რა, ან დილითადრე არის ეს რაღაცა წუთები, რაღაცა შეიძლება 1 საათიც, საღამო ხასრობს მამაც დაბრუნდება და ყველა ერთად იკრიბებით, რაღაცა თითოეულ საათი მაინც ჩნდება ხოლმე დღის განმავლობაში. აი ამიტომ ცუდი იქნება, რომ მამა დაბრუნდეს სამუშაოდან და დედამ დაახოდოს, რომ აი შენ მაშინმა კიდევ არის ყველა გაკვეთილები. ხომ, რა ურთიერთობა უნდა შედგეს მაშინ? ამრიგად, აჩქარდით ხოლმე, რომ საღამოს როცა მშობლები შინარიან, დედაც მოვიდა, მამაც მოვიდა, უფროსი ძმა, ძმა აგერ დამოგივიდა კიდევ, ყველა ერთად ახართ, არა? აჩქარდი, რომ მოიცილო ყველა ის საქმე, რაც ოჯახში საჭირო არ არის, რაც სასკოლოა, საგარეოა. რომ ოჯახში მამა რომ მოა, მამასთან გაიხარო, დედა რომ საში გავს, დედასთან რაღაცა ურთიერთობა გამონახო და სხვანგვარი ტკბილი უთხრა და ტკბილი გითხრას. აი ეს დროები, საათია თუ 2 საათია, იცით, შეიძლება ჩვენ ისე შინაარსიანად შევავსოთ, რომ ძალიან დიდი განძი დაგვიტოვოს ამან. აი ამას გირჩევთ მე თქვენ, გამოათავისუფლეთ დრო, რომ როცა მშობლები მოდიან სახლში, მათ არ დააკისროთ პასუხისმგებლობები, რომ მოგთხოვონ, აბა ისწავლე გაკვეთილი, აბა გააკეთე ეს, აბა ჩამაბარე, აბა მოდი, აბა ერთად გავაკეთო და სვამგვარი. აი ეს არის ცუდი. ხომ? მაშ, აი ეს დრო, ჩემო ძირფასებო, გამოიყენეთ გონიერება. ხო? და გამოათავისუფლოთ მშობლებთან ურთიერთობისთვის. მაშინ გაჩნდება საერთო ინტერესიც. ძალიან კარგი რჩევა, აი პატას მაგალითსაც მოვიყვანდი, როგორ რაღაცა საერთო ინტერესი მონახეს მან და ჩვენ შვილიშვილმა თამუშამ, ხო, ეს ანიმეების ყურება, როდესაც აი ერთად ელოდებიან რაღაც სერიალის გამოშვებას, იქ ჰოუბორდებზე ერთად დაიწყეს სრიალის სწავლა და ასე სკეიტბორდ თუ სკეიტბორდებს სხვადასხვა ხო რამეა. ხო, აი როგორ ხდება ეს ამბავი? აბა დააზუსტე, მე მგონი სწორებ
Cargat xdeba, ce am tuis cargat xdeba. Axla roza shuli shuli qavs 13 tslis da tu shuli shuli giqvars, mashin giqvars is qvelaperi rats imas uqvars uqve da ainteresebs da. Ai amitom animeebits zalyan mainteresebs da skateboardits mainteresebs da kidav bevris qvaramits. Ხო, ასე რომ აი ეს ესეთი პასუხია ჩვენი ოჯახისგან, რომ ალბათ რაღაცა საერთო ინტერესები უნდა გამონახონ მშობლებმა და ბავშვებმა ერთმანეთისაგან და რადგან ახლა პასუხს ბავშვებს ასეთი რეკომენდაცია გვაქვს მათადმი, რომ თქვენ თვითონ მონახეთ თქვენი მშობლებს, იქნებ რა ინტერესებს თქვენი სკოლიდან, იქნებ რაღაცები და დაინტერესეთ თქვენი მშობლები თქვენი ამბებით. აი ესეთი კითხვა არის ძალიან უცნაური ბავშვებისაგან, მაგრამ მშობლის ამაგზე საუბრობენ, შალიკო, რომ რამდენ რამეს გვიკეთებენო მშობლებიო და ჩვენ რითი შეგვიძლია, რომ ეს ამაგი დავაფასოთო რაღაცნაირად, ეს ბავშვის ესეთი კითხვა არის. მშობლის ამაგი იმდენად დიდია, რომ ჩვენი ცხოვრება დასრულდება კიდე 200 წლიანი და მაინც ვერ გადავიღლით ამაგს. Შობეს ვერ გადაუხდით. ისავა ცხოვრებიდან რაღაცა დროზე გულში მაინც დაგვრჩება რაღაცა ხინჯი, რომ ხო შემედო ესაც გამეკეთებინა, ესაც, ესაც და მეორე ამე. ქართველ ხალხს ანდაზა აქვს, იცით კარგი, ხელის გულზე რომ ერბო კვერცხი მოიწვა, დედის ამაკს მაინც ვერ გადაიხდიო. Ра дедис зузу дедис алерси дедис чагонебеби და საერთოდ დედის ზრუნვა ასევე მამისაც ეს იმდენად ძვირად ღირებული რამ არის რომ არ ვერ გადავხდით მაგრამ როგორ მოიქცეთ მაშინ აი ვიდერ მშობლები ყვანან ვესიყვარულოთ მათ ვეფეროთ მათ ამაგი ეს არის ამაზე მაგის გადახდა ის კი არა რომ სიბერეში ლუკმაპურს გაუწვდი და სხვა ამგვარი ვესიყვარულოთ ვეფეროთ რა ჩვენი სიკეთე დავანახოთ დაინახონ მათ რომ შვილი თურმე კარგი გაუზრდიათ ქვეყანა ხაროს მათი გაზრდილით აი ესენი დავანახოთ ჩვენ მშობელს ჩვენი კეთილდღეობა დავანახოთ რა და რა შეგვიძლია ზრუნვა მათზე მაგრამ რაც მთავარია მშობელმა რაც ამაგი დაგვდო ჩვენ მერე ჩვენ ხვდებით მშობლები ჩემო ძირფასებო თქვენ ახლა რო 12-ისა ხართ თუ 10-ისა თუ 15-ისა, მე ხო გახდებით 25-ისა, 30-ისა, თქვენი შვილები გეყოლება თქვენ, აი იქ დაიწყება მშობლის ამაგის გადახდა. იქ უნდა ახლა თქვენი სიყვარული გამოიჩინოთ თქვენი შვილის მიმართ. თქვენი ზრუნვა, თქვენი თავდადება, თქვენი სიკეთე, რომ დედამ ну თუ დედამ თუ ჯერ კიდევ ცოცხალია გაიხაროს თუ არა და ზემოდან დაკურზა თქვას შილო ჩემო, აი ესეთი მინდა და რომ ყოფილიყავიო. რა მაშ და ამაგი დაზდეთ თქვენს შვილებს და ეს იქნება დედის ამაგის გადახდის ყველაზე კარგი ფორმა. ძალიან დიდი მადლობა შალიკო. კიდე ერთი კითხვა შემოგვეწია ბავშვების და თუმცა თემასთან არ არის, მაგრამ მაინც მინდა რომ გავაჟღერო, როგორ ვიპოვოთო მეგობრებიო და იქნებ როგორც ჩვენი მშობლების რჩევით დავეხმაროთ, რადგან ჩვენი თემა დღეს მშობლებია. რას ურჩევთ? პატა, მოდი შენ დაიწყე, რას ურჩევთ? როგორ იპოვონ მეგობრები ბავშვებმა? ძალიან ძნელი თემა არის მართლაც. მეგობრის პოვნა, მეგობრები ესე ქუჩაში არ ყრია, რომ იშოვოთ, ხანდახან ხდება, რომ უცებ გაგიჩნდება მეგობარი და აღმოჩნდება, რომ თქვათ მეგობარი არ არის და რაღაცა სხვა ინტერესები გაუჩნდა, ხო, გაწყენინა, ეს ძალიან საწყენია, ცხადია და ძნელად განიცდება ეს ყველაფერი და რთული პროცესია, როგორ გავიჩინოთ მეგობრები, როგორ ვეძებოთ ისინი. მაგრამ არსებობს ერთი გზა, ერთი კარგი გამოსავალი. აი ასეთი სიბრძნე არის, ახალ აღთქმაშიც არის ფსიქოლოგიური სიბრძნეც არის ის, ყველას მოექეცი ისე როგორც შენ გინდა რომ მოგექცნენ. აი თუ ამ პრინციპს ავიღებდით და შევეცდებოდით რომ ის გავატაროთ ცხოვრებაში, მაშინ მე ვფიქრობ რომ უფრო მეტი შანსი გვაქვს რომ მეგობრები აღმოჩნდეს ჩვენს გარშემო. როგორც შენ გინდა რომ გაგიღ
გიღიმონ გაუღიმე ისე როგორც შენ გინდა რომ მოგიკითხონ მოიკითხე ისე როგორც შენ გინდა რომ გათხოვო ნათხოვე ისე როგორც შენ გინდა რომ გადაგაწერინონ ხანდახან გადააწერინე ისე ანუ აი ესეთი ყველაფერი შევეცადოთ გაუკეთოთ ყველას ისე როგორც გვინდა რომ ჩვენ მოგვექცნენ და მე მგონი ამ შემთხვევაში შეიძლება მეტი მეგობრები გამოგვიჩნდეს და აი ამ შეკითხვის ავტორს ძალიან მთხოვდი რომ მე მომწეროს ანა მონაშვილის აკადემიის გავლთან რამენაირად მომწეროს თუ მოახერხა ეს მართლაც გამოჩნდნენ თუ არა მის გარშემო კარგი ერთგული მეგობრები. ძალიან კარგი რჩევა მართლაც და ექსპერიმენტათა ღირს. რომ მართლაც აი დააკვირდეთ როგორ გინდა თქვენ რომ მოგექცეთ თქვა თუ ვიღაცა თქვენ მოიქეცით ისე სხვას და ეს მე დიდობაში ძალიან გამოგადგებად ეს რჩევა. ეხა აქში გადაშიგ მოდის კითხვები და ბატონი გიორგი მიქელაძე წერს თითქოს საყვედურით რომ დიდი ხანია წერ ბატონ შალვასო კითხვასო და ვერ არ გამეცით პასუხიო და ბატონ შალვას გადაეცით რომ 1964 წელს 24 სკოლის პირველ კლასში დაიწყეს სწავლა რამდენიმე კვირის წინ დაპირდით რომ გადასცემდით ჩემს მოკითხვას ბატონ შალვასო და აი გადმოგეცით ბატონი გიორგის მოკითხვა და ნუ თუ არ გაინტერესებთო რომ პირველი ექსპერიმენტის შედეგი ვარო, არ გაინტერესებთ რა ბედი ეწია მის პირველ ექსპერიმენტის ობიექტსო? ხო, მგონია ის გიორგია, რომელიც ამერიკაშია, თუ არ ვცდები. ხო, არ ვიცი გიორგი, თუ რამე კონკრეტული კითხავა გაქვთ მოგწერეთ, ძალიან გვესიამოვნო რომ გამოგეხმაურეთ და ძალიან გვაინტერესებს როგორი შედეგი აქვს. პირველი ექსპერიმენტის შედეგი. ეგ მეც ძალიან მაინტერესებს, ამიტომ ბატონ გიორგი რაღაცნაირად და დამირეკეთან რაღაც დამიკავშირეთ. მეც ხო მე პირველი ექსპერიმენტული სკოლა დავამთავრე, მაგრამ მანამდე 24 სკოლაში ვსწავლობდი, მართალია 64 წელს ვერ მოვასწარი, მარტო დავიბადე მაგ წელს, მაგრამ ნუ რაღაცა 1-6 წლის შემდეგ პირველ ექსპერიმენტ 24 სკოლაში დაიწყეს სწავლა და დღემდე მახსოვს ის გარემო და ატმოსფერო 24 სკოლის და რო ჩავივლი ხოლმე იქ ესეთი გრძნობები სულ მახსენდება ხოლმე. ხო, ძალიან მშობლიური და მოდი გადავიდეთ მასწავლებლების კითხვებზე, იმიტომ რომ ძალიან ელოდებიან განსაკუთრებით თქვენ რჩევებს შალიკო და მოდი ნახოთ. ნათელია რომ მშობლებთან თანამშრომლობით უფრო მეტი შედეგი გვაქვს ბავშვებთან, როგორ მოვახერხოთ? მათ ხომ არასოდეს ცალიათ, ანუ მშობლებს. რა ხერხებს შემოგთავაზებთ, რომ მშობლებთან უფრო ესეთი მეგობრული ურთიერთობა ქონდეთ პედაგოგებს? რაც არ უნდა დაკავებული იყოს მშობელი, თუ მასებელი საქმიანი საუბრისთვის იწვევს მას, შუბელი აუცილებლად მოვა. მაგრამ თუ უნდა მოვიდეს შუბელი, იმიტომ რომ საყვენერები უთხრათ, რომ შვილმა გაკვეთილი ან დაიგვიანა, ან გაკვეთილი არ მოამზადა, ან ცუდად მოიქცა, ამის გამო შუბელი არ გამოიქცევა სკოლაში. ფეხს აიტევს, ამიგეთ, მაშინ ისვის იწვევთ მშობლებს სკოლაში. ალბათ იმიტომ რომ რაღაც ახალი სიტყვა უნდა უთხრათ აღზრდაზე, განათლებაზე, შვილების წარმატებაზე უნდა რაღაცა, რაღაც ქვეყნის გარდაქმნას და ამ გარდაქმნაში როგორი მოქალაქე უნდა გაიზაროს, თუ თქვენგან შემოძირფასო მასებელო ასეთ რაღაცას მოისმეს მშობელი როგორც პროფესიონალისაგან, რა თქმა უნდა მოეს მშობელი თქვენ საერთო კრებებზე და კიდეც დაელოდებათ. ახლა როგორ მოიყვანოთ ხოლმე მშობლები? ჩვენ მქონდა ასეთი კარგი მეთოდები, ვიგეთ? აი ავდგები ჩვენს კლასებში, ეხლაც ასე აკეთებს ბევრი მასებელი პირველ ექსპერტულ სკოლაში. ბავშვები თვითონ უწერენ თავიანთ მშობლებს მოსაწვევ ბარათებს. დედა, მამა არ დაგავიწყდეს, რომ 15 მარტს, 20 მარტს საერთო კრება ჩვენი კლასისა. და ეხვეწება დედას და მამას, რომ უთუოდ მოვიდეს. მე კი არ ვაწუხებ მშობლებს, რომ ან მშობელთა კომიტეტს, რომ და ბავშვის ხელით ვიწვე მშობლებს სკოლაში. რა? ბავშვს თვითონ მიაქვს მოსაწვევი ბარათი, რადგანაც არ ელოდება, რომ მასწავლებელი მასზე ცუდ რამეს ეტყვის მშობელს. გამიგეთ? პირიქით წააქეზებს, ახალისებს, რომ მეტი ნდობა გამოიჩენს. აი თუ ეგეთ რაღაცას გამოიჩენთ, მშობლები მოვლენ თქვენთან. არის მეორე გზაც, გასო.
Ai gata este de patara lamazi cursle de ai miuparsul patara cursle bis. Ce le ba ecranze. Ai gata dragă să de patara cursle. Ce mă duc pe sus da. Da cere tamaze. Calbatonu Mariam, batonu David. Rugur mi da. Madlova gizunat. Tkueni shvili siketis gamu. Dresi ce dranari pasul gamcaman. Rtul kitkhoze. Magdo, tu ești în mine. Muacere, heli, ce-a de la masconduci? Da, să da. Gata, ne baus. Pirueli clasic, când ești atât, metor, nici nu baraus. Bașul a mita, nu se sacși, dar ești de daucă, tu ești în mama ți-o că tu ești în mine, mama tu ești în mine, sacul de rochiar mi uida, Magdo va mi uida. Intră de da, mama ți, soanari gachteva. Ești să-ți certira maris. Ești electorul de ure biroguapski, de vala galaxi colepsi. Olga nara, mare zocan huari sara, ratočkarus, masebelirom, șeutalusum, șobes, rom drezbaușma da iugenda, drezbaușma culinișani miro. Arga ake tot esa. Arga ake tot, gamuihanete sasike tot. Pierigit monahe, tam bauși ragața patara kargi. Cota mainz, es kargi, cota tiki de gazuiadet. Cam gedrom, bașma țarbuidus, turme, raca in copil hoar meu. Da es șeutalitim șobes. Esic de bat, când urtior de bat, șobeltan. Dar roța, bolo, șobele bit, când tan moulen, sa ia tocare bai cu tot ragața, ara, ca hara, tisini, an ca cu tili ucenet, ara ciule brevi, da, na, cu tara mari masă de belhat, ce mă dur pasebo. Tom șobel ma arga gitsnu, tkwen, tkweni gulmod gine bada gulita de obașus mimart, arčasnu, tkwen si quaros, misi șulis mimart, ara, Ise raguardia, ce vrea să-l urte pe Dambard. Da, da, s-a srut. Arțar budiu, tu romehta de lim șoblebi, izgiven jaren rat, sajt cu atiunen, tunda sormoz de atienț lepș, aharom, oz de atienț lepș. E șoblebi, zalian ganat le bui halhia. Nakit hidia de ani, mat, beuri ame nahes, beuri cimog zaure, signebi, aikitres, scola zdam, tu ar zvira ca să ori diplomiți chiar să amuli. E șoblebi, la ise te biagara renaru, hruebi iunen, rogorim de aiko sahzarda. Da, argaia gebodet, șuns rugurda moexin. Pe vreme, iția. Amitom, rocam șobel siițu, rumurti ortaba dam, aroda saierto, sivce șepne, bam sa zrcatvis, ara unda iițu de daci na urubui pedagogica. Rum șobelma, șengan gaigos esiahlebi. Aia zogeti dari gebarum, șobletan, urti ortaba viconiot. Ara marto saclaso crebebze, ara metai pirat. Pirati contacte mi-au arătat mata. Ies unde ai fost băușis, așezări sătuis, sătiro metode de ara ubralot nu e na găvciu totul mușo besuela paracut. Tidi madlobam, ce întân rădăsăt să bușeți guacol meseti programa să dăți băușe mușau ben scădă scădă samsa xurub și dăm șobre biscola și arian. Ezeti taudagira samqaro gvak ak mzianetchi aris kholme ro sagamoobit bavshebi biletebs uqeben mshobleps masterklassebze da mshoblebi midian imasavlebleptan shekhvedraze romotanats printsipshi bavshebi mushaoben da tvitonve mosavlebi khdebian kholme am masavlebis ekh azri momivida aseti ro albat kargi iknebuda skolashi ro ragatsa mshoblebis gaqvetilebit chatardes kholme kho ragatsa vtkvat ragatsa pro iseti სათამაშო სახე მიიღოს ამ გაცნობიტი სალონური სახე მიიღოს ერთმანეთის ინტერესები გაიგოს პედაგოგმა მშობლებმა ან ერთად დახატონ ან ერთად მათემატიკის რაღაც გამოცდამაშები გააკეთონ მოკლედ რა ვიცი ფანტაზია საზღვარი არ აქვს და თუ მშობლები და მასწავლები შეაერთებთ ძალებს ერთმანეთთან რა თქმა უნდა ეს ბავშვებისთვის ძალიან სასიკეთო იქნება შემდეგი კითხვა პრინციპში მე მგონი ნახევრად გაცემულია კითხვა, მაგრამ მაინც დავაკონკრეტებ, რომ ბატონი შალვა ხშირად გვეუნებაო, რომ არ დაასმინოთ ბავშვები მშობლებთან. თუ შეიძლება დაგვიკონკრეტეთ რა უნდა უთხრათ მშობლებს და რა არა. როცა ბავშვი თქვენთან არის თითქმის მთელი დღე, ნუ 4 საათი, 5, 6 საათიც კი თქვენთან არის. მერე თქვენგან წაღებული დავალებები სახში უნდა გარდეს ფაქტურად, ჩვენ სკოლა შეგვაქვს ოჯახშიაც. ბავშვი თქვენ დაკავებული ყავთ მთელი დღის განმავლობაში.
Ra, roșa băușii tu când am odis da, am din doar sata reps. Mașin, arunde aici sunt, ce mă dăr pasă vreun, is an hiperactivuria, an sudat moicța, an nișani vermiigo, sit vașemu gibrunat, dai gândă să am gări, este nit, cu ani musa gări belia. Cu ani musa gări de pedagogică, pedagogică, cu ani scăl tare ce mă dăr pasă bo, meciniere bai să le, chelo ne bașe șehodit, pedagogici sa diplome mi gicera ut chelși, arabs, deda ses diplome, ca și se chimi gahta, meule gândă, agar business mi zdeus, didi sac mi biac și sacete bili, ahla, roța, șobă să ușeu tuturor. Iți tu că mașina dres rogori sa controlă ce am ișala? Tu gata ei rom, șobeli, hom. Tu unde ai intrat scură bia uțiu, stai și mșuiți, am racnă, sua. Ara, rogor muasros, mișii gazărda, ima scu, cota hansa ca și de agar, pașu mă tucuiesc, cota hansa vart, șob leptano. Ara, cota hansa ca și de, ese tirami, arunda și utalom, șobes rom, șobeli gam, țaro, bașuiți, mimart. Șobeli dau pirs, pro, bașuiți, mitorom, es bașuiți, mere șen ghipirispirit de baclaș. Om, șes mir de abezrebul bașuiți, clași ghiborote de pa. Da girtul deva sacme. Amitom, daiți savi bavșim șoblis ganați chi. Aris jogertim șobeli, rumeliți bavș sacutașuiți, tau se schmis, ai imis ganați una daiți o bavșilom, bavșma șenși, tau se sapari dainahos. Rogoriți arunda ihos. Hiperactiuria tu cel, chiar da mousen naria da raz, kada brune boli metolea absolut schoa, tu gaucir da bavș, erta derte damțelat, camodi mis damțelat. Ai esun da gava că tu cen, ta nerceni cu laperi, rasas cu șobe setui augat bavșe, es da smena. Cudi heli ac setui da se miclas, ai cudat cers, tu roaclas bavșmarul cudat cers, gatsu. Deda, braga, ketos, este te vii da un turios. Schoara pirarci, deda, tu cu echi metodic ai ițit, ima nariți. Ara, versis, magali teps, hel sariți, raknas, deda, mami, am dros. Am halagem seciuleba, anu prost clase za roi tutrom, ești ce tu ani șuli, ragața aia sa ti ganmartul la vigat septan, dat gupe pe ședă s-o am gori. Es, masa le bis ca sa ketebelia, ratom hat clase schem cuanelebi. Ratom că hoți viitor bașevi și megobrebi gahte, sulieri megobrebi, aramarto fizica am tavare, aramarto chimia am tavare, paș tkveni tavi șirdeba, ger, dar merem holot chimia, merem holot fizica, mă grăb, ger, tkveni sicoarul de aina hos, tkveni erdulul de aina hos, tkveni tavi, dar icro vihața hiperactiuria, ara, isis tvineri gagirteba mașin. Ai esaris, rațul de gava că tot șobetan, arda, bisgot bașevi. Șobata nici eu gemi orept. Armi utană tur bavși ciuda dikțeva. Es enis mit ana. Cam iget, rasas de da verga aketevs, is de das armia bralo. Arda da nașolu mamac. A e mas girčio, čemu džir pasivo da, upro meti kurade bai, sakartul šera vart, ka su šu bavši bi guiqvars, kartulebs, rogorc arcer tsva ers albat ara. Es siparui, lamazat gamoukhatot, šveni švilebis mimart. Čveni švilebi arari, suisi, Sfârșit și le biară să vă mușcăr tot. Cu la băușe, șuenia. Ai, a da bisod băușe bi. Și alii cu cine au ertici tuari pedagoge biscan, beurim șobeli zedmeta dar tmune bulie tavis băușe da pedagog. Stau și uzlebel ședex. Magalitat băușe lexep cers sudat. Dam șobel susrom tavis și șulis poezii sagamo moatvos. Am și întoarși raunăcnăs pedagogul. Șobeli e mi-s arom tavis bavze didi țarmodgena kondes. Saerto, tkuen cuda didi țarmodgena kondes, jirpas masalelebo, tkuen smuțapeebze. Imazedats ki, vizedats, khandakhan khesçavik neotkhome, ara amzigan katsi ar gamovao. Beorjel utkuia masalebes, vigats masalebes ramzigan katsi ar gamovao, da imizgan imistana katsi gamosula. Rom sad damalul cu masăbul mere, albat arvicit. Bieuri gahtă mere, este oros nebi, chamorcel nebi, hulig nebi, mousun rebi, gahtne sau că sunt sahviovevi, sau că sunt politicosevi, sau că sunt medicine rebi gahtne, ravici, dați na urne, sunt sahmiepși. Are da ciota, titcos da, hel samo sacrovevi irne. Am rigat, șobăz didi sarmudgena cu bauze, da ar da u cuei toate sarmudgena. Tu imas gunieru bauși poetia, ara, Ets adet, ragasera, tkuets moicunt bavši zes nacerebi.
Mie mă afsende ba, rugur, ce ma varvaru vardiașin ba, toale și ce am hădat de mitra, ragața, poeturi toale bigac biciovo. Araperi poeturi toale beram conta. Baram, iman ruies me mitra, ara, me virț unde, ce am stau și ragața var. Ai es rom ragața var, hogita trubaus, rțmena gaucinot, sacutare tavisa. Ho, ai să rțmena gaucinot, handa handa muacenot rom, șen es dale bigacus. Dar omuacine vreți zala gacuse, im zala zbau și gani vitareus. Poulos merim asta vistau și gamiget. Dar tu e tot rău și în arapera și ești în ceamur ce ne harda. Asta te harda. Asta te dar ceva. Am rigat, de da tu mua da getul tău ce mișuli genios iau. Ta vi da ucniet mas. Alba ta si iat cot cuit. Mie și aveți să vreau tucuni genios ișuli. Asta vei geniosat. Cauzardu. Țan și aveți să vreau amastu. De asta, ca uhar de vest, sartot, ce ne chorebis, didinațile, situazi, așa ne vulga, miget, gulspel, gulitat, gulismer, sihorul de gam tvar, tana gnobi, van situazi, așa ne vulga. Esari, ce ne chorebis, certeti ziliari, fundamenti. Amas gehocebi, ce mă zic, pasu masa ulevlobo, ra, ca uhrtilit mșobleps. Imata stavia de gaci reba act. Da, i țavit isinicrom. Argaxian de taviate șulebis mimarturim. Amiti, tu ești sasalutul absolutic zebic, muțarului gahte. Ძალიან დიდი მადლობა ირინა ფუტკარაძე გწეს რომ ხშირად პირიქითაც ხდებაო მშობლები ვერაფასებენო არჯერად საკუთარი შვილის შესაძლებლობებისო და პედაგოგები პირიქით ამ შემთხვევაში ხედავენ რომ ბავშვს აქვს უფრო მეტი ნიჭი და ასეც ხდება. ხო, ხარ დაამატებდი ამაზე თუ? Ai, magar, aki mas daumate de rom. Ce-s practica? Și ai experimentul de școală, o ambutara, zalem pe rumindu-ari cos. Ce-s practica? Și s-a să-ți hneba. Ce-l cu bașul nici ne-a să-l uțer, tara? S-a mă gândit, bașul mi-am zis de pe hulio pacheteps. Romeșiat, șobne bispis. Ați cobet, tavian tuele sau că ți-o țarmate bis, macinebel masala, sara, es. Motrobe bi kneba tu, matematicul am bagalite bis, gamogoneba, geometrul, nahaze, bi aplicații, amas pachet și deben, rugor saciucar de dispis. Dar rost am șobele amas, am pachet schnizatul alireps, ca o țebul irceva, amas ce mișul cerda, amas ce mișul hazau, da, am nu tu, am dahata, nu tu, imdenat bauși zruna, stavici dedazim, șobe zrum, შობეს არც კი ეჯერება ბავშვის ასეთი წარმატება. ეს ასე ხდება, ჩემო ძებასებო, შობელს შობელში ვერ ხედავს თავშეს და მე როგორც მასწავლებელი, რომელთანაც 6 საათია ბავშვი არა, ჩემს ხელთ ხედავ ყველაფერ ამას და კიდეც უვითარებ ბავშვს. ესაც ხდება და ამასაც გაუფრთხილდი ჩემო ძებასებო, მასწავლებლებო, ამიტომ გთხოვთ, არ დაბისხო შობელი, შობელთან ბავშვი. Miutan, ის ამბავი რომ შენი ბავში წინ მიდის რაღაც და აი ცოტათი მაგრამ წავიდა წინ შეძლებია და სხვა მგვარი დავამთავრე. დიდი მადლობა ყველა სიამოვნებით გისმეს და ყველა სიტყვას რა ვიცი გულის ფიცარზე იწერეთ მე მგონი ისეთი მადლობები მოდის. Პატა მოდი რეზიუმე გავაკეთოთ პრინციპში მასწავლებლებისა მშობლების დამოკიდებულებაზე ფაქტია რომ ეს ორი მხარე ერთმანეთს ძალიან სჭირდება ბავშვის სასიკეთოდ და Raz urcheu de șemșobulepsa de pedagogeps. Pedagogeptan, mimartebașim, radkmaunda, sau câte s-o salbat, radzuizam, dit, ce-i masaulebule, mi-e ce-i întors, ce-i tatima, ai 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 masaulebule, mi-e ce-i întors, ce-i t
გაიგეთ ჩვენთან, ჩვენ მიგვიხაროდეს იმათთან. დავპატიჟოთ ხოლმე ხანდახან არაკრებაზე, რომ რაღაცა ოფიციალური ამბები ვაცნოთ ან რაღაცა ფორმალური საკითხები იცოდნენ და შევატყობინოთ. არამედ ისე მეგობრულად სკოლაში ხან ჩაიზე შეიძლება დავპატიჟოთ, მეგობრულ საუბარზე შეიძლება დავპატიჟოთ. ძალიან კარგი მაგალითი მოიყვანა შალვამ იმასთან დაკავშირებით, რომ
ბავშვების სიურპრიზებს უმზადებენ ხოლმე მშობლებს და ეს ძალიან კარგად არის აღწერილი წიგნში გამარჯობა ბავშვებო როგორ ბავშვები თავის შემოქმედებას ამოცანებს თუ ნახატებს თუ სხვადასხვა ნაკეთობებს ამაზად კონვერტებში ალაგებენ და უკვე სკოლაში მოსულ მშობლებს გადასცემენ როგორც სიურპრიზს და ეს ერთდროულად არის ხოლმე მშობელთა კრებაც არის ხოლმე სასიხარულო ზეიმიც არის ხოლმე აი ეს მეგობრობის გამტკიცებაც არის ხოლმე მასწავლებელს და მშობლებს შორის. იმისათვის რომ ეს კარგი მეგობრობა შედგეს, რა თქმა უნდა ხაზს გაუსვავდი მშობლებთან ურთიერთობაში, არა იმას რა არ გამოზდის ბავშვს და რა ნაკლი აქვს, არამედ იმას გაუსვავდი ხაზს თუ რა გამოზდის და რა უპირატესობები აქვს. შემდეგ მხოლოდ ამის მერე შეიძლება ვიმსჯელოთ იმაზე თუ რა იქნებოდა სასურველი რომ ბავშვში განვითარდეს. ოღონდ ეს მხოლოდ მას მერე რაც კარგახანს განვიხილავდი ხოლმე მშობლებთან. საუკეთესო ხო და ნუ რა თქმა უნდა ავტორიტარული სტილის არის მასწავლებელი რომელიც ბავშვებს რომელიც მშობლებს ატყობინებს ან იბარებს თუ პრობლემა რაღაცა ბავშვთან ურთიერთობაში მხოლოდ იმ შემთხვევაში და არასდროს არ იბარებს ხოლმე იმ შემ და არ ურთიერთობს იმ შემთხვევაში თუ ყველაფერი ასე თუ ისე ნორმალურად მიდის ხოლმე მოკლედ აი ამას ვისურვებდი რაც შეეხება მშობლებს იგივე შემიძლია ოღონ პირიქით თქვა ვიმეგობროთ მასწავლებელთან დავამყაროთ მათთან სასიყვარულო ურთიერთობა ისინი აი ნამდვილად არიან გმირები დღევანდელ დღეს სულ ერთი ავტორიტარულია მასწავლებელი ჰუმანურია უყვართ ბავშვებს უბრალოდ პატივს სცემენ მასწავლებელი სკოლაში უკვე გმირია და აი ესეთი თვალით შევხედოთ მათ აი ესე მოვექცეთ აი ესე პატივის სცემა არ დავიზაროთ ხოლმე მათ მიმართ პატივის სცემა გამოვავლინოთ მადლობა უთხრათ ხოლმე მადლიერების გრძნობა გამოვხატოთ ხოლმე რაც შეიძლება ხშირად ისე ვეწვიოთ ხოლმე რამე ხო არ დაგეხმაროთ შევეკითხოთ და მაშინ მასწავლებელიც აი ესე ურთიერთობაში უფრო გაკეთილ შობილდება. ასე რომ საერთო მიზანი ურთიერთობისა უნდა იყოს ერთმანეთი გავაკეთილ შობილოთ და აი ეს ეს მაია ბიჭიაშვილი წერს რომ ჩამწეცო და რომ ესე იგი არსებობენ ესეთი პედაგოგებიცო დამრიგებელი ყავს აი ნინო ფანჩულიძე საოცარი ადამიანი კლასი და მშობელი ერთად შეკრა და ისეთი მეგობრული გარემო შეგვიქმნა. ნუ ეს რა კარგია, რომ ასეთი რაღაცა ამისთან ამასწავლებს. დიდი მადლობა ნინო მასწავლებელო, რომ ასეთი არსებობთ და მართლა მაგას რაჯობია. კარგი სამეგობრო წრე იქნება. რამდენი კარგი მშობელი, ახალი მეგობარი უჩდება მასწავლებელს მშობლის სახით და მართლა საერთო ინტერესი აუცილებელია რომ ქონდეთ. ახლა გადავდივართ მშობლების შეკითხვაზე. მშობლებო, დღეს თქვენი თემა არის, თქვენზე ვსაუბრობთ ყველა მიმართულებით, თქვენ გეხმარებით და პირველი თქვენი კითხვა ასე ჟღერს. მშობლები ვართ და ასევე ჩვენვე ვართ ჯერ კიდევ შვილები. ხშირად ჩვენი მშობლები ჩვენგან მოითხოვენ თავისებურ აღზრდას. ბავშვებს სიმსუქნის პრობლემა აქვს და მაინც და მაინც ცომეულს და კანფეტებს დაახვედრებენ. ამის წინააღმდეგ რა ხერხი არსებობს, რომ არც მათ ვაწყენიდოთ და ბავშვიც დავიცვათ არასწორი აღზრდის. ასეთი რაღაცა პატას უფრო ეხერხება. როგორ დაიცოთ ბავშვი სიმსუქნისაგან თუ ზედმეტიკვებისაგან, მაგრამ ჩემგან აი რას ვიტყვი, პატა ალბათ მე უფრო უკეთესად დააზუსტებს ამას. ჩემო ძირფასებო, ჩვენი მშობლები, ესე იგი ბებიები, ჩვენი შვილებისა უკვე რა, ცხოვრება გამოვლილი ხალხია. მათ იწვნიეს სიხარულიც, წარმატებაც, ბევრი წუხილიც გადაიტანეს, ალბათ ბევრჯერ ფეხით წამოკრეს რაღაცებს. თქვენი აზრდის გამოცდება შეიძლება კარგი თუ ცუდი თუ წარმატებული, ეხლა ეს თქვენ თუ რაწონ დაწვენთ, არა? და აი ახლა ღებულობენ თქვენ შვილებს გასაზრდელად. ისევ გაგიმეორებთ ერთ ლამაზ ნათქვამს, იცით? ეს ერთმა კეთილმა ქალმა მითხრა მე რაღაცა დროს, შვილმაო გულში გაიარა და შვილის შვილმა გულის გულშიო. ეს ნიშნავს, რომ ბებიას შვილიშვილი ძალიან უყვარს. პაპას შვილიშვილი სულში ყავს ჩასმული.
Amitom, ისინი მიდიან თქვენ შვილებთან, თავიანთი წარმოდგენები, თავიანთი ცოდნით, ზოგი ბებია და პაპა დაწინაურებული ხალხია, არ ჩამოვარდება დროს, პირიქით, წინ მიისწრაფის. Amitom, მათი აზრები და აზრდაც შეიძლება სრულყოფილი იყოს. Მაგრამ ზოგიერთი კიდევ ჩამორჩა, რა ვქნათ ახლა, რომ დარჩა ის ძველი გაგებები, არა? Არ უსაყვედუროდ ეს შრომლებს. Როგორ მოიქცეთ ახლა, რომ ბავშვი არ გაასუქოს ბებია? Მეტისმედად არ გამოგობოს. Ის ხო ამას სიყვარულით აკეთებს. Ბავშვს უნდა უთხრათ თვითონ. Ბავშვმა უნდა დაიცოს თავი. Უნდა დაუკოცნოს ბავშვმა ბებიას ხელები და უთხრას: ბები, აბა სასწორზე დამაყანე ერთი. ნახე რამ ხელოვარ ბები. დამეხმარე რა დავიკვლი ერთი 5 კილო, ა? Შენი ჩემო დაუკოცნოს ხელები. ასწავლეთ ეს თქვენს შვილს, ეხლა შვილი რომ ბევრში წვენს, ალბათ ის უკვე 8 წლისა, 9 წლის, 10 წლისა და ამიტომ წუხარ, ხო მართალია? 3 წლის ბავშვს აგრე ვერ გამოკვებავს, ბებია ვერ მოასწრებს, რომ ასე დამჯიმდეს. ამიტომ ბავშვს ასწავლეთ თავის დაცვა. ხო? Მადლობა გადაუხადოს ბებიას ლამაზი ორცხობილებისთვის. ფაფა იქნება თუ რაღაცა, იმიტომ რომ თემრილი რამეებს კეთება იციან ბები, მაგრამ ახლა რა თუნდა მას თქმა, ხო? ვიდრე დედება ხანდახან. Მადლობა, მაგრამ ამავე დროს უთხრას: ბები, დამიცავი რა, ბები, ნუ არ მიდამდები რა, შენი ჭირიმ ბები და სამგვარ. ბებიას ნელა გადაეჭვა და გარდა ამისა ბავშვს მაგიდას მიუждდება. ასავლეთ კაცო, ზომიერება შვილს. ზომიერება თავარი. Dedas da mamas arasodes saqveduri arutkhrat. Shekhvetset, stkhovet da tu shegisulat erti dedam da mamam madoba gadaukhadet mat. Didi rom gagiges, kheli shegiqves, rom shvils mouares tkensas, magram saqveduri rat aqame da rat utkhari da rogor gaaketesa da rogor ar gequreba, voime eget sitqebi arakadrot shobdes chemojirpase. Arakadrot er es ikneba, amasakvia უმადურობა. Пата, ნახე როგორი იწება ეს კითხვა. მშობლები ვარ და ასევე ჩვენ თვითონვე ვართ ჯერ კიდევ შვილები. ხო, აი ამ კუთხით აბა შე როგორ უპასუხებდი ამ კითხვას? Ну ჩვენც ხო ესე ვართ დამრიგო, ხა მშობლები ვართ ჯერ კიდევ შვილები ვართ, უფრო მეტიც, უკვე ბებია პაპები ვართ, მაგრამ კიდევ შვილები ვართ. ის ფაქტი რომ ჩვენი ზოგიერთი მშობელი და ბებია პაპები უკვე არიან უკეთეს ქვეყანაში, ეს არ ნიშნავს რომ ჩვენ არ ვრჩებით შვილიშვილებად და შვილთაშვილებად არ ვრჩებით, ხო მაინც ვრჩებით, არა? ესეთებად. ამიტომ ეს ყოველთვის ეგრე არის, ამიტომ ჯერ ალბათ არა, სულ ყოველთვისაც ასე ვიქნებით, რა? ამიტომ რომ ნუ ბუნების წესია ესე და რა ვიცი, ცხოვრების კანონები არის ესე. რომ ვრჩებით, ახლა რა? საერთოდ ბევრჯერ ვიმეორებთ ხოლმე, რომ პედაგოგიკის და აღზრდის ერთი ასეთი კანონი არსებობს, რომ ბავშვები იმას კი არაკეთებენ, რასაც ჩვენ ვეუბნებით, არამედ აკეთებენ იმას, რასაც ჩვენგან ხედავენ და უფრო მეტიც შეგვიძლია ვთქვა, აკეთებენ იმას და გრძნობენ იმას, რასაც ჩვენგან გრძნობენ. არადა ჩვენ გრძნობებს ბავშვები ძალიან კარგად კითხულობენ. ახლა წარმოვიდგინოთ, რომ მე ვარ გაღიზიანებული, ნუ ამაჩემზე ვთქვა და ამაჩემს ვაკრიტიკებს შინაგანად, არ მომწონს რას აკეთებს, იქ აჭმევს თუ ასმევს თუ არ უთხრა თუ უთხრა თუ ეთამაშა თუ ყურადღება არ მიაქცია და აი ამ გრძნობებით დავდივარ. ცუდად მოიქცა, არასწორად მოიქცა, ეს არ უნდა ექნა, ის უნდა ექნა. არ არის საჭირო რომ ვთქვა, ამას ვგრძნო. ეს ჩემი გრძნობები უკვე აღმზრდელობითი გრძნობები არის ჩემი შვილისათვის და ამ ჩემი გრძნობებით მასში იზრდება, ვითარდება ის თუ რა გრძნობები კონდეს მას ჩემს მიმართ მომავალში. ანუ რასაც მე ვგრძნობ ჩემი მშობლების მიმართ, იმითი ვზრდი ბავში რა იგრძნოს მან შემდეგ უკვე ჩემს მიმართ და შემდეგ შორსასვლაც არ უნდა, იქვე მალევე რა, ერთ თვეში, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, სამ ოთხ წელიწადში ეს უკვე ვლინდება. ესე რომ საუკეთესო ფორმა თუ როგორ აუზარდოთ ბავშვებში პატივისცემა ჩვენ მიმართ, მშობლების მიმართ, არის ის რომ ჩვენ თვითონ ვგრძნობდეთ პირველ რიგში უდიდეს პატივისცემას ჩვენი მშობლების მიმართ და ამასაც შემდეგ უკვე ვავლენდეთ
ყოველდღიურ ურთიერთობაში. Სწორედ ეს იყო, რაც აგერ შალვამ კარგად გვითხრა. Არ გააკრიტიკო შენი მშობელი, თხოვე თუ არ შეგისრულა, არც კი იფიქრო საყვედურის მიზეზი. Რატო არ იფიქრო? Ეს საყვედური რომც არ კონდეს ბავშვს დანახული, ის მას საღამოს იგრძნობს, ხვალდილით იგრძნობს, ჩვენგან იგრძნობს უკვე ამ საყვედურს და კარგად ეცოდინება მშობლებთან ურთიერთობის ფორმა არის საყვედურები. Კი, ნამდვილად ასია. Მე მახსოვს დედა ჩემი მაიცოდა ხოლმე რომ როცა გამაცილებდა სახლიდან, სახლში რომ მიხვალ დამირეკე მეტყოდა და ნუ ვეუბნებოდი რომ ნუ რა დარეკვა, იმიტომ რომ ხან მავიწყდებოდა, ხან არ მავიწყდებოდა და ხშირად როცა ნინცა მე თავი სახლში მიდის, ის უმიდა რომ ეს ხა სახლში რომ მიხვალ დამირეკე და მახსენდება ჩემივე პასუხი დედა ჩემის მიმართ. რა თქმა უნდა, ჩვენ ვიმეორებთ იმ მოდელებს, რასაც უყურებთ და სასურველია მართლაც რომ როგორც პაატამ თქვა და შალიკომ გითხრა, უნდა რაღაცა მაგალითო ურთიერთობა ქონდეს ჩვენ მშობლებთან. შემდეგი კითხვა არის ესეთი, არის ასაკი, როცა მშობლებიც ჩვენი მოსავლელია და შვილებიც. როგორ გავანაწილოთ ყურადღება, ყველა თავისას ითხოვს. Ანუ რა რაღაც ასაკში მშობლები ალბათ ასაკში ყავს, ისიც მოსავლელია, შვილებიც მოსავლელია და ესეთი ასაკი, როგორ გავანაწილოთ ყურადღება, ყველა თავის ყურადღებას ითხოვს. შეიძლება? დიახ. პირველი რაც უნდა გთხოვოთ ეს არის რომ არიწუწუნოთ რომ ისაც მოსავლელი ქავს, ბავშვებიც მოსავლელია, როგორ გაანაწილო დრო, ვაიმე რა ვქნა და რაღამე დამატყდა ეს ყველაფერი თავზე და მე სამუშაო მაგდა, იქ ეს მიჩნდება, რამდესაც ბევრს იწუწუნებთ, იმდენჯერ მადლი დაგეკარგებათ. გამიგეთ? შეიძლება მოუაროთ მშობელს, მაგრამ მადლი არ დახვება. ხომ იცით რა მადლი რა არის, არა? აი ეს მადლი არ დახვება, ესე იგი სარგებელი ცოტა ექნება თქვენს ზრუნვა. თუ კაც უნდა მშობელს უნდა რაღაცა მიაწოდო, წყალი თუ საჭმელი უნდა მიუტანო, არ დაამადლო, არა? სიყვარულით გააკეთე ეს. აი პირველად ეს დავიხსნო ჩემო ძირფასებო და ახლა ვიფიქროთ როგორ გავანაწილოთ დრო. რა დროს გაქვთ? ის დრო გამოიყენეთ რა შეიძლება მაქსიმალურად. ეხლა დროს ვერ გავაგანირებთ, ვერ დავავიწროებთ, ხომ მართალია? არის 24 საათი დღეში და აწონ დაწონეთ, აი რამდენი დრო ხრჩებათ თქვენი მშობლებისთვის. და რას მთავარია კიდევ იმ საქმეებში, რომლებიც თქვენ გასაკეთებელი გაქვთ, ალბათ აუარებელი საქმეა, ხო? აი ეს თქვათ ეს ამ საქმეში გამოყავით ყველაზე მთავრები. ზოგიერთ საქმე უნდა ჩამოიცილო, რადგან მშობლებია მოსავლელი, რადგან შვის მიხედვა უნდა, რადგან წესა და უნდა მოიცილო. კი არის ისინი გასაკეთებელი, მაგრამ ისინი მოითმენენ ეს საქმეები. აი ეს საქმე კი ვერ მოითმეს. გაზრდა ვერ მოითმეს და ავადმყოფი მშობლის მოვლას ვერ მოითმეს. ამიტომ ჩემო ძირფასებო, შეზღუდეთ საქმეთ ერთი ნაწილი. თქვენზე ზრუნვა შეამცირეთ. გამიგეთ? და ისე ვაგობ, წუწუნი არ დაიწყოთ და რასაც გააკეთე მშობლისთვის, მთელი სიყვარულით გააკეთე და თუ რაღაც არ გამოგივიდათ, დრომ არ გაცალათ, არა? და არ შეძლო არ მოგეცათ, და რას იზამთ, მაგრამ გულში ხო გინდოდათ ეს გააკეთებინათ? ჩვენ ვერასოდეს ვერ გავუკეთებთ მშობლებს ყველაფერს, რაც მათ ეკუთვნით ჩვენგან. მაგრამ ეს იმას ნიშნ კი არის ჩანს, რომ ჩვენ ცოდვიანი ადამიანები ვართ, არა? სამაგერო ცხებს გავუკეთებ მერე. ასე რომ თუ მშობელი ამ დღეშია და უკვე აი დღეს ხვალ თუ რაღაცა დროს წავა კიდეც, გააცილე. სიყვარულით გააცილე და ასევე ბავშვებიც ჩააბი შენი მშობლების მოვლაში. ისინი შეგეშელონ, წყალი მიაწოდონ, რაღაცა გაუკეთონ, გვერდით დაუსნენ, წიგნი წაუკითხონ, თავიანთი სკოლის ამბები უამბონ. ეს მათ ძალიან უხარია და ეს სიცოცხლის რაღაცა გახანგრძლივება ენიჭებათ მათ. აი ასე თუ გააკეთებ ჩემო ძებრა, მე ცოტა გითხარით ახლა, ძალიან ბევრს მიაღწევთ და თქვენი გულის დამშვიდებული იქნება, იმიტომ რომ როცა რაღაცა მოხდება და დაი არ მოხდეს, მაგრამ როცა მოხდება იტყვით რომ მე ყველაფერი გავაკეთე, რაც კი შემეძლო ჩემი მშობლებისთვისო. მაგრამ თუ დახში გულში დახჭა ხინჯი რომ ვაიმე ისაც რომ შემეძლო და ისაც შემეძლო და ისაც შემეძლო და არ გავაკეთე, აი ეს ხინჯი დაგტანჭავთ, იცით? ამიტომ დაიმშვიდეთ გული რომ
ყველაფერი გააკეთე, თავი დაივიწყე, საკუთარი თავი დაივიწყე და გააკეთე ის, რომ მიხედო მშობელს და შვილებიც კი მოახმარო ამ საქმეს. Ისინი გაიზარდებიან ამ მომსახურებაში. Წარმოთმას გისურვებთ თქვენ ჭირიმე და ისე ბოლო არ დაიწუწუნო. Ai ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები თქვა ჩვენ მაშალიკომ, იმიტომ რომ მე მახსოვს რომ ერთხელ მამაოსთან დავდიოდით მე ჩემ ახლობელ ადამიანთან ერთად და ის ადამიანი უვლიდა თავის დედამთილს და ნუ ჩავარდნილი იყო საწოლში უვლიდა და ვეღარ გაეგო, ესე იგი რა უფრო მთავარი იყო ის რომ დედამთილთან დარჩენილიყო თუ წირვაზე წამოსულიყო ეკლესიაში და მამაოს კითხა რომ აიო აქრო ვარო იმაზე ვდარდოფო რომ ის დავტოვე სახშიო და აქ კიდე რო არ მოვდივარო იმაზე ვფიქრობო რომ ნუ აი წირვაზე ვერ მოვედი და ასე შემდეგო და აი როგ რას მირჩევთო და მამაომ უპასუხა ესეთი რაღაცა რომ შენო გულით სად გინდა რომ იყო ეკლესიაში გინდა რომ ილოცო თუ შენ დედამთილს გინდაო რომ მოუარო და ნუ იმან უთხარ რომ ეკლესიაში მინდაო რომ ვიყო ხო და მაშინო აი ეს არისო ძალიან მთავარი რომ არ იწუწუნო იმ დედამთილზე არც აქ იწუწუნო რომ აქ რატო ხარ იმ დედამთილს რატომ ვერული და როცა დედამთილთან იქნებიო ამაზე არ იწუწუნო იმიტომ რომ ეს მადლი იკარგებაო რასაც აკეთებო არც ის შეგერგება არც ეს შეგერგებაო ანუ ეს წუწუნი მართლაც აფუჭებს მაინც შრომობთ მაინც ვაკეთებთ რაღაცას და ბოლოს თუ ვიტყვით რომ უი აი დავიღალე ესა თვითონ ის ჩვენივე გაკეთებული საქმე უფერულდება და რაღაცა კარგავს თავის ძალას. Კიდევ ერთი კითხვა ესეთი, მშობლები ვალდებული არიან გაუგონ ბავშვებს, ეს გასაგებია, მაგრამ ბავშვებს არანაირი ვალდებულება არ უნდა ჰქონდეთ მშობლების მიმართ, ობა და მე მეხება ესა. Мართლა? Утхари, შენ რა ვალდებულებს იკისრულებ? Шалико, შენ ხო კარგად ეს, შენ დაიწე და მე მე გავაგზავნე. დაიწე. ეს იგი მარტო მშობლებს უნდა ევალებოდეთო ყველაფერი, ბავშვებს აღარ უნდა ქონდეთ არაფერი ვალდებულები. ერთი წლის ბავშვი და სამი წლის ბავშვი მაგას ვერ მოსთხო. ვალდებული ხარ და უნდა ყურადღება მაქციონ და უნდა ასე მოიქცე რომ მე არ მეწინოსო. ამას ვერ მეცადინოს? ჰა? როუდე იმეცადინოს? ეს უკვე როცა უკვე სკოლაში წავა ბავშვი. ხო. არა და მანამდე ვალდებულებს ვერ მოსთხო ბავშვი რომ ასე უნდა იყოს. და თანაც აწუნდაწუნდა ჩემო ჯოფასებო, რა შეიძლება გაიგოს ამ ასაკში ბავშვმა ასეთი აღზრდით. თუ რაღაცა სხდება რომ მართლაც ეს მისი საქმეა, ეს უნდა შეასრულოს მან და უნდა მოვთხოვოთ კიდეც მადლობაც გადაუხადოთ, როცა გააკეთებს, გაგვიკონდეს, გაგვიხარდეს, ხელი ჩამოართვათ, რაღაცნაირი გუნში ჩავიხუდოთ, ისე იგი მადლიერება გამოვხატოთ. თუ კი ის თავის ვალდებულებს ასრულებს, რომ ამ ვალდებულებთან შესრულებაში იზრდება. მაგრამ თუ ვერ გაუგია რა არის მისი ვალდებულება, ან არ აუხსენით, ან არ უჩვენეთ კიდევ. მთავარია რომ აი დედა და мама უჩვენონ როგორ თვითონ იცავენ თავიანთ ვალდებულებებს შვილის მიმართ, საკუთარი მშობლების მიმართ, ოჯახის მიმართ, სტუმრის მიმართ, მოსულის, ამსვლელის მიმართ, საერთოდ ქვეყნის მიმართ. თქვენ თვითონ უჩვენებთ მადლიერების რაღაცა ხატებს? უნდა დაინახოს ბავშვო მადლიერებით სავსე მშობელი, პასუხისმგებლობით სავსე მშობელი. ზრუნველი მშობელი უნდა დაინახოს. და აი რას ვერ დაინახავს ეს მასში აღმოცენდება გამიგეთ თითქოს და თესლი გაგვივდება ჩვენი კეთილი მორწყვით არა აი ასე მხოლოდ როცა ბავშვი უკვე 9 12 და 17 წლისა და ის მაინც ვერ ახვდება რაღაცას მაშინ დიდი ბოდიში და თქვენს აზრს ძალიან ბევრი რაღაცა დააკლდა რომელს და ნაკლი რაღაცნაირად ამოვავსოთ არა მამას დაშჭირდება თავის შვილთან ვაჟთან განსაკუთრებით მამაკაცური სერიოზული საუბარი არა მეგობრული საუბარი გულგახსნის საუბარი როგორ ვიცხოვროთ ამის შემდეგ ჩვენ დაუშვით შეცდომა შენს აზრდაში მაგრამ დაგვეხმარე რა რომ გამოასწოროთ ეს შეცდომა ეხლა და ასე შეიძლება ლაპარაკოს თავის 14 15 წლის ბიჭს
tormeți sasatski, ara, asebe, calișuls, mamaz da dedas, ai asedi sau varuda gaumartotrum, ikneba, imat, șemok tavazon, taviati dahmarbatski, sakuta taviz gardaknaši, eșe sa zlebeli aris, amas tuitazar da kuia, ara, ai asunda muikce, ce mă jur paseboda, scoreba cargat sari marteba. Marta ძალიან მნიშვნელოვანია რომ ბავშმა პასუხისმგებლიანი ადამიანი ნახოს. Აი თუნდაც ის რომ ვთქვათ ბავშვი უყურებს ყოველ დღე რომ მშობელი დაუშვათ არაბრალებს მთავრობას, ყველაფერს არაბრალებს, ამინც არაბრალებს, მეზობელს არაბრალებს, მასწავლებელს ყველაფერს და ამბობს რომ ну რაღაცა ისია ვერ მიდის ოჯახში მე შემიძლია ეს გამოვასწორო მე შემიძლია ეს გავაკეთო და ეს ოპტიმიზმით ხდება ბავშვიც აი ამ პასუხისგებლობას მერე თავის თავზე აიღებს იმიტომ რომ ძირითადად აი სხვაზე გადაბრალება სხვაზე გადადება პასუხისგებლობის რომ თითქოს მასწავლებელმა უნდა მოაგვაროს ბავშვის განათლება მშობელმა უნდა მოაგვაროს ბავშვის სისუფთავე და ასე შემდეგ ეს ბავშვიც მერე ესე იზრდება რომ თვითონაც ეს უპასუხისგებლობა აქვს რა საკმაოდ ასაკობრივად ეს უფრო და უფრო აქტუალურ ხდება ბავშვისთვის თავიდანვე მართლაც როგორ ჩალიკო მგირთხრა ეხა პატარა ბავშვს ესეთი დიდი პასუხისგებლობა ვერ ექნება მაგრამ რა თქმა უნდა აღზრდასაც გააჩნია ეხლა ჩვენ ცოტა დრო დაგვჭა კიდევ რომ ახალმოსულ კითხვებზე უპასუხოთ ხატია სარჯველაძე წერს ძალიან გთხოვთ იქნებ მირჩიოთ მყავს პირველი კლასის მოსწავლე ბიჭი ონლაინ ძალიან დაიძრგუნა და მოსმენაც კი არ უნდა ისე იჭდა აქედან გამომდინარე სამეცნიეროდ ვერ ვსვავ აქვს დიდი პროტესტი არ უნდა და მორჩა ყველანაირი მიდგომა ვცადე არაფერი გამოდის განსაკუთრებით ქართული კითხვა არაფრით არ უნდა მირჩიეთ როგორ მოვიქცე აბა რაღაცა უჭირს მშობელს ხატიას რვა წლის არის ხო ბავშვი მეორე კლასის ხო პირველი კლასის მოსწავლე ალბათ 6 წლის ცით რა ვთქვილობ წარმოვიდგინო ჩემი თავი ამ სიტუაციაში და რას ვიზამდი 6 წლის ბიჭთან მიმართებაში რომელიც ნუ ბუნებრივია დაიტრგუნა ახლა ძალიან ცუდი დრო დაემთხვა მაგასაკისთვის ონლაინ სწავლება ძალიან უცხო რაღაცა სხეულივით არის ბავშვებისთვის მაგასაკის ბავშვებისთვის ძალიან შევეცდებოდი მასთან ერთად წიგნის კითხვის ტრადიცია დამემკვიდრებინა როგორმე ოჯახში. Ანუ გამეყვივებინა ისეთი ინტერესი ბავშვის, რომ დაინტერესოს შინაარსმა და არა მხოლოდ შინაარსმა, არამედ ჩემთან ურთიერთობამ, აი ამ წიგნის კითხვის პროცესში. Თუ შემთხვევით ეს ჩვენი შვილი კომპიუტერის თამაშებით და დიდი ხდითხანს ატარებს ეკრანთან, ეს შეიძლება ცოტა გაგვიჭირდეს პირველ ეტაპზე, მაგრამ ნუ ყოველთვის არსებობს რაღაცა გამოსავლები, ახლა ყველა გამოსავალს ვერ ჩამოვდით, მაგრამ ნუ აი მთავარი არის აი ეს, როგორმე შევეცადო დავაინტერესო ბავშვი წიგნის შინაარსით, მისი კითხვით, საერთოდ იმ ოჯახებში, სადაც მშობლები თვითონ კითხულობენ წიგნებს, უყვართ წიგნების კითხვა ერთმანეთს უზიარებენ წაკითხულს და ბავშვი ხედავს როგორ მშობლები ინტერესი ჩენენ წიგნის მიმართ და არიან ამ წიგში ხანდახან თავით ჩაფლულები იქ ბავშვს აი ეს ინტერესი უჩნდება რომ თვითონაც რაღაცას მოკიდოს ხელი და წაიკითხოს აი ამას შევეცდებოდი გავაკეთო რომ ბავშვი მხედავდეს მე წიგნით დაინტერესებულს შეიძლება რაღაცა ერთობლივი მოთხრობების პატარა მოთხრობები 6 წლის ასაკშიც უკვე იწერება 7 წლის ასაკშიც ახლა ჰუმანურ პედაგოგიურ მასწავლებლებთან უკვე მეორე კლასში ბავშვები ძალიან საინტერესო თხზულებებს ქმნიან ხოლმე. შევეცდებოდი აი ესეთი რაღაცა მოთხრობები შევქმნათ, წიგნები გამოვცეთ ჩვენი შეგვიძლია რაღაცა წიგნის გამოცემით შეიძლება უცებ ეს წიგნის გამოცემაც ძალიან მარტივად ხდება ჩვენი ხელით, ვაკეთებთ ლამაზ წიგნს, უკეთებთ ყდას, შემდეგ შეიძლება ამ წიგნის პრეზენტაციაც მოვახდინოთ, ოჯახის წევრები დავპატიჟოთ რაღაცა ეს წიგნი
რამდენიმე ეგზემპლარიც კი შეგვიძლია გავაკეთოთ და დაურიგოთ საკუთარი ავტოგრაფებით გაკეთდეს ეს. ოღონდ კიდევ ერთია, რომ როცა ამებს შევეცდებოდი, არ მექნებოდა უკანა აზრი, რომ ამას ვცდილობ, რომ მაგას კითხვის ინტერესი გაუჩნდეს. თუ ეს აზრი მექნებოდა სადღაცა გულის სიღრმეში, თუ ტვინის სიღრმეში, თუ ტვინის უჯრედებში, ხო, მიზნად დასახული, მაშინ რა თქმა უნდა ეს შემიშლის ხელს. ეხლა ბევრი ბავშვი საკმაოდ სამართლიან შეკითხვას გვისვავს ხოლმე დაწყებით კლასებში განსაკუთრებით. აი, რა თმინდა გამრავლების ტაბლა, აი, რა თმინდა რომ კითხვა კარგი, ხო, ვკითხულობ უკვე ასოებს, ვარჩევს, მეტი რა თმინდა ეხლა, რა თმინდა წავიკითხო ეს მოთხრობა, რომელიც პროგრამაშია შესული. რამდენჯერაც ჩემს გარშემო ისმის ხოლმე ეს შეკითხვა, ვცდილობ ხოლმე გავიხსენო და მე რა თმინდოდა, რაც დაწყებით კლასებში ყველაფერი, იქიდან ხოლმე 90% აღარ მახსოვს, აი, რეალურად გულზე ხელს დავიდე, არ მახსოვს. ცხადია, რაღაცა ჩვევები გამომიმუშავდა იმას, რომ მკითხულობდი, რასაც მაშინ მაწერინებდნენ, რასაც მაშინ მაანგარიშებდნენ და მახატინებდნენ, იქიდან ჩვევები დარჩა. ეს ძალიან დიდი შენაძენია, მის გარეშე ეხლაც ვერ ვიქნებოდია და ეგ ხო, ეგ ისედაც ცხადია. მაგრამ შეკითხვა თვითონ ის კონკრეტული შინაარსი რა თმინდოდა, თვითონ ის კონკრეტული მიმატება, გამოკლების განტოლება რაში მჭირდებოდა, აი ამ შეკითხვაზე პასუხი არ არსებობს. მე ვერ პოულობ ამას. აი, მე ხა გამახსენდა ის ჩვენთან რო ბავში იყო ბანაკში ჩამოსული აქ ზიანეთში, რომ ჩვენ ხო სამსახურები გვაქვს ესე და ბავში მოვიდა პროექტით, რომ მე მინდაო ფილმი გადავიღო და ნუ პატამუთრა კარგიო და ესეთი სამსახური არ მქონდა და მოდიო გრანძეო დაწერეო შენო განცხადებაო და აბა როგორ დავწერო, პატამუთრა ესე და ასე უნდა დაწერო, მე ესა და ეს შემომაქ ასეთი და ასეთი პროექტი. ესე იგი, თურმე ამ ბავშვს ძალიან ეზარებოდა წერა კითხვა და ორი დღის განმავლობაში მშობლებს ეხვეწებოდა, რომ მოდი დამაწერინეთ ეს განცხადება, გამისწორეთ, თვითონ წერდა, რამდენჯერმე გადაწერა. და ასე არის ასევე კაფეში, როცა მუშაობენ ჩვენთან ბავშვები, მენიუს თავისი ხელით ადგენენ, წერენ, ლამაზად გამოყავთ ეს ასოები. ასე რომ აი ესეთი დაინტერესების, ესე იგი, პატა ძალიან სწორი ამბობს, რომ ბავშვი უნდა გძნობდეს, რაში ჭირდება ეს წერა კითხვა, რაში ჭირდება, რომ დაჯდეს კომპიუტერთან და მოусმინოს. თუ ამას ვერ ხედავს ბავშვი, мотиваციაც არ არის. ამიტომ იქნება და აი ასეთი კუთხით შევხედოთ ამ პრობლემას, რომ რაღაცნაირად მართლა ჩვენს გავიაზროთ ბავშვთან ერთად. ფათაშორის ეს ოდესელი ბიჭი როსტიკა ახლა ძალიან დამიმეგობრდა და მეც დაუმეგობრდი და მის მშობლები ამის წინ შეხვდნენ, რაღაცა პროგრამა ჰქონდა ონლაინ და იქ იყვნენ ეს მშობლები. გახსოვს, შენც უსმენდი მაგას, ხო, და დედამისი მეუბნება, რომ დღემდე განცხადებებს თუ წერს მარტო რასაც წერს, ანუ დღემდე ბავშვს ინტერესი წერისა ისევ არ გააჩნია, მიუხედავად იმისა, რომ კარგი სკოლა აქვს და თითქოს მასწავლებელიც კარგია, მაგრამ აი განცხადებების წერა და ეს საინტერესო. ხო და აი ეს ამას თუ მოვძებნით ჩვენ მასწავლებლები ან მშობლები, აი ამ ოქროს რაღაცა საბადოს, ესე დავარქვა, თუ წავაწყდებით, ოღონდ წაწყდომაზეა ეს უფთა საბადოსავით არის, ან აქ გაჩდება, ან იქ გაჩდება, ანუ რაში ჭირდება ბავშვს, ან ბავშვის ინტერესში შედის თუ არა თვითონ წერა და კითხვა და თუ როგორღაც შევა ბავშვის ინტერესში, ჩვენ ინტერესში გასაგებია, შედის, უნდა იცოდეს, თორე კაცი ვერ გახდება, ხო, წერა კითხვა კი წიგნები უნდა წაიკითხოს, თორე სრულფასოვნად ვერ იაზროვნებს, გასაგებია და სწორე უმსჯელობთ, მაგრამ ახლა ეს უნდა ბავშვის ინტერესში შევიდეს, ახსნა განმარტებები აქ ზე მეტია, იცი, ციგნებს თუ არ წაიკითხავ, სრულფასოვანი ადამიანი არ იქნები, უაზრო ახსნა განმარტება. ამ მომავალს ვერ ხედავენ ბავშვები, ესე როგორც ჩვენ. სალომე გვეკითხება, შალიკო, გამარჯობა, 2 წლისა და 9 თვისაა ბავშვი, ბაღში მივიყვანე ერთი კვირა, თავიდან ძალიან უხარო და რამდენიმე მისვლა წინასწარ, მოამზადე ფსიქოლოგიურად, რომ იქ ბევრი სათამაშო და მეგობრები დახვდებოდა, თუმცა ნელ-ნელა დარჩენა გაუჭირდა და ბოლო მივყანაზე იტირა კიდეც დარჩენაზე. როგორ ჩანს და მოსალოდნელიც იყო, იქ სხვა სიტუაცია დახვდა, პირალი ბავშვები ომის სათამაშოების გამო. მაინტერესებს, როგორ მივეხმარო ბავშვ ფსიქოლოგიურად, როგორ მიუდგე, რომ დაძლიოს ბაღში დარჩენის თემა. რამდენიმე საათით ვტოვებ მარტო, ნელ-ნელა მინდა გავუზარდო დარჩენის დრო. თუ საბავშვო ბაღში ასეთი ვითარება გაგრძელდება, რომ ბავშვები ტირიან, აძალებენ, არ ართობენ, ნაკლებად ართობენ,
ზოგიერთი ბავშვი მიტოვებულია და ყურადღების გარეშეა. თუ ესეთი ვითარება საბავშვობაში, რა ძალიან ხშირად არის, არა? Машин ვერ შობეს ვერაფერსაც ვერ უშვებს. არ უნდა წაიყვანოს ბავშვი ამ საბავშვობაში. Უბრალოდ არ უნდა მიიყვანოს, იმიტომ რომ ეს გამოდის რომ სტიტიკოსა შემნახველ საკანს ჩაობარედა ბავშვი და მე რომ უნდა მივიდე და წამოვიყვანოთ, არა? უცოდორ დაგვიდგება. Ასე არ შეიძლება ბავშვის მიყვანა საბავშვობაში. Შეწუხდება, იტირებს კიდეს რა თქმა უნდა. Მეორე კიდევ ის არის რომ 29 წლისთვის ბავშვი 2 წელი და 9 თვე ძალიან ადრევია შემოჯერფასო კი არის ბაგას ეძახიან ამასაკის ბავშვებისთვის რაღაც მაგრამ თუ კი მშობელს შეუძლია რომ ბავშვი თავისთან იყოლიოს არ უნდა გაიმეტოს იქ წასაყვანად ალბათ იმიტომ რომ გაგიჭირდათ არა სამუშაო გექნება გაქვთ ალბათ დიდი ტვირთი გაწევთ ოჯახის მიმართ და სვამგვარ და შეიძლება ამიტომ გინდათ რომ დრო გამოითავისუფლოთ მაგრამ თუ კი შეძლება გაქვთ ამასაკის ბავშვი არ წაიყვანოთ საბავშვო ბაღში მესამე კიდევ როცა ბავშვი საბავშვო ბაღში მიყავთ ჯერ თქვენ მიდით აბზრდელებთან და გაიგეთ ერთი რანაირი პირობები არის იქა ჭამასმას კი არ გეკითხებით როგორი აბზრდები არიან თავიანთი ურთიერთობით ბავშვებთან ისინი ბავშვებს უყვართ თუ არ უყვართ ისინი კეთლად იქცევიან თუ ჩხუბობენ ზოგიერთ მაგრამ თავში წამორტყმაც იცის ბავშვს და წამოუთაგებს ამ შენ ორი წლის ბავშვს და წიგი დაიჯინე შენი შეიძლება რაღაცას კი მიაყოლოს შობლებს არა მინახე ასეთი ვიდეოები ამერიკად გაიკითხე ჯერ ერთი რანაირი სულიერება სიყვარულია საბავშვო ბაღში და მერე მიიყვანეთ იქ ბავშვი თუ არა და მე ვერაფერს ვერ გირჩევთ იქ სადაც არ ულდარულობა მაინც როგორ მივიყვანო ბავშვი და მაინც როგორ მივაღებინო სამი წლის ბავშვს ეს ცუდი გარემო ვერ მიაღებინებ ვერაფრით არა აი ეს უნდა მოიქცე ჩემო ჯერფასება აი ერთ კითხვას ხედავ ხა საღამშვიდობისა იქნება ამ ყველაფერთან ერთად გვასწავლოთ შობლებს როგორ გავწონას სწორდეს შვილთან ურთიერთობის დროს აი როგორ არ მოგვეშალოს ნერვები რაღაცა ცუდის ჩადენის დროს შობელი გვეკითხება პატა აი კიდევ გრძელდება შეკითხვა როგორ მოუთოკოთ თავი შევიკავოთ თავი ბავშვებთან თუ არ ვცდები ჩვენ რაღაც ერთი ორი თუ სამი კვირის წინ როგორ არ გავგიჟდე საუბარი ხო სწორედ ეს იყო მთავარი შეკითხვა მთავარი თემა აი როგორ არ გავგიჟდე როცა გასაგიჟებ ხო ყველაფერი აკეთკენ არის რა თქმა უნდა ნუ გულსადგენია სიტუაცია როცა არ ვიცით ხოლმე რა ვქნათ გამოსავალს ვერ პოულობთ და ნუ იზღა დაგრჩენია რომ ახლა გავგიჟდეთ და ნერვები ავიშალოთ და გავღიზიანდეთ და ასე შემდეგ აი ეს ახლა ამაზე ჩვენ გვქონდა ცალკე საუბარი და რა ვიცი აი ამონაშვილის აკადემიაში გოგოებს ვთხო რომ მოძებნონ ის ჩანაწერი და კიდე შეგვახსენონ ხო ნუ რაღაცა იქნება ლინკი მოგცენ რომ არ ვეძებოთ რა მაინც და მაინც თუმცა ხო, თუმცა კი როგორ არ გავგიჟდე ესე ქვია საერთოდ. როგორ არ გავგიჟდე ასე ქვია, თუმცა კი ერთი რჩევა ძალიან მომეწონა ერთმა დედამ, მოყვა რაღაც აუდიტორიაში ვიყავით, ტრენინგი ჰქონდა პროგრამა და ერთმანეთს უზიარებდნენ გამოცდილებას დედები და ზუსტად ეს შეკითხვა წარმოიჭრა, აი როგორ არ გავგიჟდე და რა გავაკეთოთ და დედამ ასე მოყვა. რამდენიმე შვილი მყავსო, მართლა დიდი ოჯახია და ნუ ბევრი საქმე აქვს დედას, დამხმარეები ცოტანი ყავს და ბუნებრივია ნერვიულობს, ღიზიანდება ხოლმე ხანდახან წვრილმანებზე და შემოიღო ასეთი წესი, თავის თავს დაუწესა წესი. როცა აი რა თქვა სიტყვა სიტყვით ეს თქვა, როცა ვიგრძნობ ხოლმე რომ აი ზღარზე ვარ მისული და ახლა ჰადაჰა უნდა ავფეთქდე, სანამ ავფეთქდები, მანამდე დავწვები ხოლმე იატაკზე, აი ეგრევე გავწვები ხოლმე იატაკზე. თან ეს ყველაფერი უთხრა ოჯახის წევრებს, ბავშვებს უთხრა პირველ რიგში, რომ იცით რა, თუ დამინახავთ რომ მე გავწექი იატაკზე, ესე იგი აფეთქების ზღარზე ვარ და იმიტომ გავწექი რომ არ ავფეთქდე, რომ არ გიყვიროთ, რომ არ გეჩხუბოთ და ნუ აი ამ დროს მჭირდება შესაბამისი მოულა მჭირდება, მოფერება მჭირდება, რა ვიცი, იქნება სიწყნარე მჭირდება. თუ რამეს შეძლებთ, მოკლედ გააკეთეთ. კი არა, ვარ, არ დაავალა, ხო, რა? Ну, აი, დახმარება აქეთ დასახმარებელი ვარო, რა. თავის მეუღლესაც ესე უთხრა. თვითონვე მერე წვებოდა დიდხანს იწვა ხოლმე ესე. ხო და ყვებოდა იმას, რომ სასაცილოა ისა, როგორც დავწვებოდი, ეგრევე მეცინებოდა, იმიტომ რომ ჯერ ერთი დაწოლილზე ყვირილი მოუხერხებელია, რა? ვეღარ ყვირი ხარ, რა? როცა დაწოლილი ხარ, ჩხუბიც უაზრობა სასაცილოდ გამოიყურება დაწოლილზე. ბავშვებმა კიდევ ბავშვები კიდევ განსაკუთრებით აღმოჩნდნენ, რომ ძალიან კარგი დამხმარეები არიან თავისი დაწოლილი
მოსოლინი დედის, რომელიც აშკარად რაღაცა უჭირს. პრობლემაშია. სიცხნარე ჩამოვარდებოდა ხოლმე, მოდიოდნენ, ეფერებოდნენ, აქედედი კვა არაუშავს დამშვიდი, ზოგიერთი გვერდზე მიუწვებოდა ხოლმე, თავს მიადებდა ხოლმე. ანუ განმუხტული იყო ხოლმე იმ წამსვემ სიტუაციამ. არ ვიცი ახლა ქალბატონეთა რამდენად ეს გამოსადეგი იქნება ასეთი რჩევა, მაგრამ შეიძლება დაწოლა არა, მაგრამ რაღაცა მსგავსი რაღაცა ნიშანი შეიძლება გვქონდეს ოჯახში, რომ ვანიშნოთ ოჯახის წევრებს, რომ აი ახლა საშველი ვარ აქეთ და ნუ რაღაცნაირად განმარტოვება შეიძლება მოხდეს ხოლმე ზოგიერთებისთვის, რაღაცა სანამ ვიჩხუბებ გავდივარ ხოლმე ოთახში და ჩავიკეტები ცოტახანი სანთელსავანთებ, გავიხსენებ ბავშვები როგორ მიყვარს, ლოცვას ვიტყვი და რო გამოდიხარ ამის მერე ნაკლებად გინდა ხოლმე თქვა ყვირილი და წივილი და იმათ კიდევ ვინც ცუდი ჩაიდნეს მოევლება არაუშავს, ეგეთი ცუდიც ისეთი ფრაზა არის, რომელიც დიდხანს განხილვას საჭიროებს. არ ამგონია რომ ჩვენი ბავშვები ცუდები იბადებიან, თუ რაღაცა ცუდს აკეთებენ, ესე იგი რაღაცა ამოძრავებთ და ბუნება აქვთ რაღაცნაირად, ამაზე სხვა დროს ვისაუბრებ. აი ესე გწერს ვახო მასწავლებელი, რომელიც ვერ ფლობს კლასს, ვერ მართავს მოსწავლეებს, რომელიც სხვა მოსწავლეს უშლის ხელს სწავლაში. ამ შემთხვევაში რა უნდა მოიმოქმედოს მშობელმაო? ვახო მშობელია თვითონ? ვახო მშობელია, ხო, და მასწავლებელი, რომელიც ვერ ფლობს კლასს, ანუ იმ მასწავლებელს რაკნას. მშობელი როგორ, ანუ უნდა უთხრას მასწავლებელს, ეტყობა ეს კითხვა, რომ თქვენ ვერ ფლობთ კლასს, თუ აი და გააკეთოს, როცა გძნობს, რომ პედაგოგს აქვს პრობლემა, მშობელმა რა უნდა ქნას? როცა პედაგოგს პრობლემა აქვს და თუ მართლაც პედაგოგს ზიანი მიაქვს ბავშვებისთვის, ზიანი მიაქვს, აშკარად ზიანდება ბავშვის მომავალი, არა? ეს რა თქმა უნდა ამის დაფარვა არ შეიძლება. უნდა მივიდეს იმ ორგანოში, იმ ადგილას, ეს არა ადაბეზღებო ამბობ. მასაც უნდა უთხრას, თქვენში რომ მე ვიძულებული ვარ, ეს ვუთხრა ხელმძღვანელობას, რომ თქვენ ამ კლასს ჩამოგაცილონ. არა, ამ და გარდაიქმნათ. ხომ, ასე და ასე. აი ასეთი რაღაცა გზა, მაგრამ მე მეორე გზაც ვიცი, უფრო კარგი. ასეთ მასწავლებელს მშობლებმა უყიდეს სემინარის, პედაგოგიური სემინარის საგზური. და ჩააბეს ჰუმანური პედაგოგის ბევრი ასეთ, ეხლა სრულატარებს სემინარებს რამდენიმე მშობელი, ვაპატიეთ მასწავლებელი, მშობლებმა დააფინანსეს, როგორ შენ წადი და ისწავლე, როგორ უნდა აღზარდო ჩვენი შვილებიო და აი ისინი გახარებულები იწერენ ყველაფერს, გვეკითხებიან ათასზე რაღაცა კითხვას გვაძლებენ და სხვამგვარი. პირველ რიგში მასწავლებელს უნდა უთხრათ ეს, რა არ მოგწოთ მასში? უნდა უთხარით გულისხმიერად, ყურადღებით, უთხარით ზრუნვის განცდით და არა ისეთი უკმაყოფილებით, რომ როგორ არ აქვს ხონიო და ამქლა კაცი ხარ და სხვა ამგვარ და დიპლომი, ეგეთი ტონით არ უთხრათ, კარგით? და მერე თუ არაფერი გამოვიდა, მაშინ უნდა სხვა მშობლებაც უნდა აგიბან სხვათა შორის მხარი, რომ თურმე სხვასაც ასე ეჩვენებ. ესა და როცა ასეთი კოლექტიური თხოვნით მიხვალთ მასწავლებელთან და მერე ხელმძღვანელთან, ამ საქმეს რაღაცნაირად მოევლება. მაგრამ მეორეც არის, ბავშვებსაც მიხედეთ გასო, მასწავლებელი რომ ვერ იჭერს ბავშვს, იქნება ბავშვი მართლაც ისე არის აშვებული, რომ ამ ახალგაზრდა მასწავლებელმა არ იცის როგორ დაიჭიროს, უნდა და არ იცის გასო. ამ ბავშვსაც მიხედეთ, ერთი თუ მამა ხართ ასეთი შვილისა, დედა ხართ ასეთი, მიხედეთ რომ იმან თავისთავი ბავშვმა თავისთავი რაღაცნაირად ხელში დაიჭიროს, არა, მოთოკოს თავისი ასე თქვა აფეთქებები, აფექტები და ასეთი გამოცდები. შეაბრალეთ მასწავლებელი, უთხარით, ისიც ადამიანია, იმასაც თავისი განცდები აქვს, არ შეიძლება ზღრამდე მიიყვანო, ისაც იმასაც რაღაც დაერღვა, აცალე რომ გახდეს ხელოვანი. ან იქნება ჯობდეს კიდეც, რომ მასწავლებელიც და მშობელიც რაღაცნაირად მოიწვიოთ სახლში ერთად დასვა და რაღაც ალაპარაკოთ ერთმანეთთან. აი ესე დაახლოებებით შეიძლება ამ საქმეს მოევლოს. მე სხვადასხვა რაღაცა ხერხით ჩამოვთვალე, მაგრამ პირველ რიგში მოვნახოთ მასწავლებელთან კეთილი ურთიერთობის გზა. დიდი მადლობა. კიდევ ერთი კითხვა ასეთი. გამარჯობა, ძალიან განვიცდი ოჯახში დედამთილების დამოკიდებულებას. ჰყავს 4 შვილი.
მოსწავლეებიც და პატარაც მუშაობ არ ყოფნის შემოსავალი, დამატებით მუშაობ, ამას კი აპროტესტებენ და მლანძღავენ, წამებენ ცილს და მამცირებენ. Amas aketeben chemi shvilebis tsin, tsuts namdulat araferis ar vaketeb, mains ar mendobian. Zalian gavichit, rosa mlanzghaven da mitsastan masoreben. Ar vepasukhebi vitpen, tumtsa amit tavs vinadgureb. Ragatsa tsudgeshia adamiani. Dedamtili. Rzal dedamtiliani. Tsaigitqet es შესაძლებელი ნაწარმოები ბესიკისა რძალდედამთილიანი ბევრი რამე გამოირკვევა მათ შემოჯიფასებო. რძისა და დედამთილის ურთიერთობა დიდი ხანია ცნობილია, რთული ურთიერთობანი. ჯერთი მიმართა ქალბატონს რძალს მისუს ოჯახში. ხო, დედამთილმა თქვენ შვილი გიბოძათ, ვაჟი მის თავის. რასაკვირველია, როცა ვაჟი ქორწინდება, დედა სათაცნარი ეჭი უჩდება, გონია რომ უკვე შვილის სიყვარულმა გადაინაცვლა და შესუსტა სამგორი და იტანჯება დედა ამ განცდებით. გამიგეთ, ბრძალი თუ გაიგებს ამას, მაშინ შეიძლება საქმეს ეშველოს. თუ ვერ გაიგებს, დაუპირცება და კონფლიქტები მოხდება რძალსა და დედამთილს შუა. მეორე, როცა დედამთილი და რძალი ერთმანეთს ვერ უგებს, ეს უკვე ბზარის შეტანა ოჯახის ერთიანობაში. Sunt ertia, romel m-am harim da iți scuie sat, magram, turzan m-a da iți scuie, iți o deci șmili uke, asta tu cat, kudi ap suke, așerili rom, de asta hol gaprides. Ra, zalian canistian, važebi, roca, meuglebi, veram carebe, matușul leptan, urtiertobeps. Ahla, tuhenim dgumaruba ojaș. Ho, iți tra, hoelas, tavisit, horeb se uli gamut sta ezleva. Თქვენ ალბათ ქრისტიანი ხართ, მადლმადებელი ხართ, რატომ მოგვიწოდებს ეს ეკლესია ჩვენა მოთმინებისაკენ? განა იმიტომ რომ მართაც და ქედი მოუხაროთ ყველაფერსა და თავში გვირტყავ, ამიტომ კი არ მოგვიწოდებს. არამედ იმიტომ რომ მოთმინებაში ჩვენი სული სხვანაირი ხდება. თუ კი მორწმუნე ხართ, ეს ჩემი რჩევა გამოიყენეთ ჩემო ჯერფასებო. დედამთილი თქვენი გამოცდაა. გამიგეთ, ის ასე ცუდად გეპყრობათ და თქვენ ორში ერთი, ან კიდე უფრო ცუდად მოეპყროთ თქვენს და თქვენს დაამციროთ, თქვენს რაღაცა ცუდი განაცდევინოთ, მაშინ კონფლიქტები გაიზრდება. ხო? ან და პირიქით, კი არ წაუწვეთ, არა. გაუღიმოთ და სიკეთე გაუწიოთ, ერთ უმადურობას სამი მადლიერება მოაყოლოთ. ამიტომ ერთ ცუდ სიტყვას სამი ტკბილი მოაყოლოთ. ერთ უღიმღამობას ღიმილები დააყოლოთ. აი ასე ამაღლდით დედამთილზე მაღლა. გამიგეთ, უფრო კეთილშობილი იყავით, ვიდრე ვინმე არის თქვენს გარშემო. და თქვენი კეთილშობილება მოთოკავს ყველას, ვინც არ უნდა იყოს. დღეს თუ არა, ხვალე. ბოლოს ყველაზე მთავარი დარიგება. ერთი კითხე თქვენ ხმარს, კაცო, რატომ არ ეტყვის დედას რომ დედა, ეს ქალი მე მიიყვარს? ეს კალმე იმიტომ კი არ მოიყვანო რომ შენ დამიმცირო და ეჩხუბო და აგრე რაც შეუძლია იმას აკეთებს ეს კალი. მე ეს მიყვარს, მან ბავშვები გამეჩინა. ასე რომ ძალიან გთხოვ არ შეურაცხო, ეს შენ თანდასწრებით კი არა. უნდა უთხრა შვილმა დედას და მამასაც ცალკე. და გააგებინოს რომ ის ცოლის დამცველია, დედაც უყვარს, მამაც უყვარს, მაგრამ ცოლი მოიყვანა და ისაც ვიღაცის შვილი არის, იმათ მოგანდვეს შვილი, ქალი შვილთანაც და თუ ქმარი არ გიცავს, მაშასადამე უნდა მოიძიოთ მაშინ როგორია თქვენი სიყვარული. არა? აი აქ ბევრი რაღაცა შეიძლება ითქვას, მე ახლა აღარ შემიძლია და მოკლე დროში ყველაფერი გითხრა და არ ვიცი რომ ყველაფერი გითხრათ, მაგრამ თქვენი გული მიგახვედრებთ, გამიგეთ, თავი ამაღლდით თქვენი ზნეობითა და კულტურით ამ დამცირებებზე. თქვენ დაგამცირებენ, არა, და თქვენ მადლით მიუზღეთ. მადლით. რატო თქვა ქრისტემ რომ ერთ ყმაში რომ გაკრავენ, მეორეც მიუშვირეო. განამართლა ყმებს უნდა გააკვირვინო, გასო. მეორეც მიურშე, ეს ნიშნავს რომ ამაღლდი მდგომარეობას, მაღლა დატეკი. არ ჩაიბუდო წყენები, არ ჩაიბუდო შურის ძიების განცდა. გამიგეს, ზიზღი, ბოროტება, აი ეს ჩათესე შენს გულში, რადგანაც დედამთილი ასეთია,
Mașini iman tavis sakme gaaketa. Ara? Ai amas girchet, chemo djurpasebo. Monahet, tkveni magali mtsorali, tkveni sudervis magali mtsorali, romelis aqarbebt dedamtilis mamatevis u qvela svas mtsevas. Da ikidan agar chamoqvidet, tkveni zneobidan erti patara milimetrtsas dabla agar daichiot. Qolaper kargad ikneba. Und giqardes dedamtilis, ra dacha iman gaachinar shvili da asedi chqvaqs, mouare ra. Mikhede. Martlats ეს ძალიან ესეთი ტრადიციული სამკუთხედია, შვილი დედამთილი მრძალი, როდესაც თითქოს ვერ იყოფენ, ყველას თავისებურად უყვარს ეს მამაკაცი და ორი ქალი რაღაცნაირად ვერ იყოფს ამ მამაკაცის სიყვარულს. Თუმცა ეს მართლაც სამჭედლოა ჩვენი ნების ყოფის, ჩვენი წინსა წასვლის ცხოვრება სხვა ესე არის, რომ რაღაცა პრობლემები გვჭირდება იმისათვის, რომ უკეთესები გავხდეთ და გამოვიყენოთ ეს პრობლემა, ნეტა სხვანაირი პრობლემა ან ჯანმრთელობის ან რაღაც სხვა უარესი პრობლემა ნუ შეგხვდება ცხოვრებაში, თორე ასეთი პრობლემები კარგია რომ იყოს, რომ თქვენ უკეთესი გახდეთ და მადლობა უთხარით, რომ სწორედ ასეთი პრობლემები გაქვთ და არა უფრო რთული. Კიდევ ერთი კითხვა არის ასეთი, მოგესალმებით, მყავს 3 წლის შვილიშვილი, რასაც მოითხოვს შვილიშვილი. რასაც მოითხოვს ის თუ არ შეუსრულეთ, ისტერიკაში ვარდება. ამტრეს სათამაშოებს, ტირის, კივის, ირწვება, არც იგნორიჭირს, არც ჩხუბი, არც მოფერება. Უნდა და მორჩა, ყველაფერი თვითონ უნდა და მაზე წინახევრით უფროსია და ძმის გამო ის იჩაგრება, რადგან მან უნდა დაუთმოს ყოველთვის, რომ ძმა ისტერიკაში არ ჩავარდეს. არადა ესეც პატარა, ამასაც უნდა ხან ისნივთი რა ძმას უნდა. შემდეგ ხდებიან აგრესიულები ერთმანეთის მიმართ და დაუნდობლად ურტყავენ ერთმანეთს, ისე რომ ძლივს ვაშველებთ. მიჯაჭულები არიან ინტერნეტს. ძმა 3 წლის და 1 თვისაა და 4 წლის და 6 თვის. რას მირჩევთ? მადლობა წინასწარ. აი ძალიან სახასიათო აღწერა არის 3 წლის ბავშვისა, რომელიც ძალიან დიდ დროს ატარებს ეკრანთან. ან თამაშობს, ან რაღაცა ფილმებს უყურებს, ან მულტფილმებს უყურებს, ან თვითონ არჩევს ამ ყველაფერს. Ну, ალბათ ეს არ არის ახლახანს დაწყებული ამბავი, 1-2 კვირის, ალბათ უკვე წლინახევრიდან, 1 წლიდან, შეიძლება 2 წლიდან ბავშვი უკვე მოკლედ უყურებს ამ რაღაცა ფილმებს, შინაარსებს. ყველაფერი, რასაც ბავშვი ეკრანიდან ხედავს, ეკრანიდან რასაც იღებს, არის მისი აღზრდა, ანუ ის იზრდება. ჩვენი შვილები ხშირად ჩვენს გარეშე იზრდებიან და მათ ზრდიან ის ადამიანები, რომლებმაც ეს თამაშები შექმნეს, ეს მულტფილმები შექმნეს, ეს რაღაცა ვიდეოები შექმნეს და გამოაქვეყნეს ამ ფასით ან უფასოდ. მოკლედ, სხვა ადამიანები არიან ხოლმე აღზრდილები, აღზრდიან ხოლმე ჩვენს აღმზრდელები ჩვენი შვილებისთვის და ეს თვისებები, კივილი, წივილი, ისტერიკა, ანუ ეს იგნორი, ჭირვეულობა, რბილად რომ ვთქვათ, არის ჩემი აზრით პოულობს თავის წყაროს, აი იმ ეკრანის შინა ეკრანის მიღმა შინაარში, რომელსაც ბავშვი ეჯაჭვება ხოლმე. ახლა, ну, აქედან გამოსავალიც ეტყობა ჩანს, ყოველ შემთხვევაში შეიძლება როგორღაც დავინახოთ, თუ ბავშვს არ ჩამოვაცილებთ ეკრანს რამენაირად, როგორ ჩამოვაცილოთ, ეხა ეს შეიძლება სხვა და ხანგრძლივი და ძალიან ინდივიდუალური სალაპარაკო იყოს, მაგრამ თუ ამას ვერ მოახერხებთ, მაშინ ალბათ ეს წყარო დარჩება ხო ამ ჭირვეულობის. გარდა ამ სურათხატებისა და აღმზრდელობითი სურათხატებისა, რომლებსაც ბავშვები იღებენ
computerul se ecrane bidan. Ama se mate ba, isi trom titon es ecrani aghizian eps patara baushis, toalebs, twins, da, nu shemdegat moqveba, nu narkotikul mijaculobas itsveus, ra bodishuna vikhmaro es sitva, ra es ecrani, nu ara kimiuri narkotiki ar ari tskhadia, magram ragatsa psikhologiuri narkotiki namdvilat aris, ra. Kho da, ai rogor gats me shevetsdebudi rom chamovatsilo baushs es, ogond chamovatsilo ara zaladobit da qvirilit da agrzalvit da dash Aramet ragatsis chanatsulebit. Shevtavazo ragatsa iseti, rats mistvis iseve saintereso ikneba, rogorts is shinarsi, rasats is uqurebs kholme kompyutershi da. Saertot nu rcheva ari kholme bevri psikhologisgan, ro samtslamde jobia bav saertot ar davanakhot kholme aranaeri ekranebi, nu sheleba sadgats ekranebi tsimtsime, men khelshi ar miutset qolo shemtkhovashi sakhmarat nu sami tslis mere sheileba es gavaketot ogond ertat anu ai ertat vart kholme bavshtan da da chota khani tskhadia kho mara is chota khani rats vart ertat uqurebt es nishnavs rom kidev bavshtan saubrobt imaze rats davinakhet umjdelobt rats davinakhet da shesabamisad gvaqs meti shesazlebloba ro gavakontrolot bavsh ai es ikneboda mokle rchevebi magram tu ar tsdebi amasats amonashvilis akademiashi gogoebi gaisenben ra ცალკე საუბრები გვქონდა უფრო ხანგრძლივი და უფრო სიღრმისეული იმასთან დაკავშირებით თუ რა ვქნათ როცა ბავშვები მიჯაჭულები არიან სხვადასხვა ასაკში. კი, ჩვენ ძალიან ბევრ სემინარს გეგმავთ ონლაინს და აქ ჩამოსვლითაც და ასე შემდეგ, იქონიეთ კონტაქტი ამონაშვილის აკადემიასთან და აი უფრო ვრცელი პასუხები შეიძლება იქ მიიღოთ. Ჩვენი დრო პრაქტიკულად ამოიწურა, უკვე საათნახევარი ერთადავართ. ჩვენ გავიარეთ მშობლები და ბავშვები ერთად, გავიარეთ მშობლები და მასწავლებლები, მშობლები და მშობლები და მათი მშობლები. ვისაუბრეთ ამ თემებზე, მივიღეთ კარგი რჩევები, ჩემთვისაც ბევრი თემა ძალიან საინტერესო იყო. დიდი მადლობა ბიჭებო ასეთი კარგი რჩევებისთვის და შალიკო, ყველას უყვარ შენი ბოლოს სიტყვა, ელოდებიან ხოლმე და მოდი ძილში ჩავაყოლოთ რაღაცა შენი ბრძნული რაღაცა შეგონებები მშობლებს. თუ პატარა ბავშვმა დაიძინეს უკვე, რომლებიც კითხვებს გვაძლევდნენ, არა, მათ უთხარით შემდეგი: როგორიც არ უნდა იყოს დედა და მამა, ისინი არიან მშობლები და მათი სიყვარული მათი მოქალაქეობის ნიშანი იქნება. რაც უფრო მეტად კეთილად მოექცევიან მშობლებს, გაუგებენ მათ, მით უფრო დაწინაურდებიან ცხოვრებაში. ეს უნდა იცოდნენ ჩვენმა პატარებმა. ნელა-ნელა უთხარით, არწმუნეთ, ხან მამამ უთხრას, ხან ბებიამ უთხრას, ხან დედამ უთხრას და რაც ხშირად გამეორდება ასეთი რჩევა, მით უკეთესი იქნება მისთვის. მშობლებს მინდა უთხრა, თქვენ შეგეთ უჩვენეთ თქვენ მშობლებს საუკეთესო ნიმუშები, როგორ ეპყრობით საკუთარ მშობლებს თქვენ, როგორად გიყვართ ისინი, როგორ სცემთ პატივს, როგორი მოწიწებით ახსენებთ მათ, თუ ცოცხლებიერიან და გვერდით ყვანან, დაანახეთ როგორად ზრუნავთ მათზე. უნდა ბავშვმა ეს დაინახოს კარგად. გამიგეთ, მე როცა უყურებდი როგორ ზრუნავდა დედა ჩემი ჩემს ბებიაზე, აი იქიდან გამიჩნდა მეც ზრუნვა საკუთარ მშობლებზე და ადამიანებზე საერთოდ. არა, დაანახეთ ეს, როგორ ზრუნავთ საკუთარ დედაზე, მამაზე და არ უსაყვედუროთ მათ არასოდეს არაფერს. მშობელს არ ეკუთვნის შვილის საყვედური. აი ეს მშობლებს მათი მშობლების მიმართ. მშობლებს მინდა უთხრა კიდევ, რისაც შვილები ხართ, ხო, რომ შემოძვირფასებო სახარებაში ნათქვამი: მამებო, არ გააღიზიანოთ შვილებიო. სახარება გუბნება მას ახალი აქტმა: მამებო, არ გააღიზიანოთ შვილებიო. შეხედეთ ერთი, ჩვენ ხომ არ ვაღიზიანებთ ხანდახან შვილებს ზედმეტი სიტყვით, ზედმეტი აგრძანვით, ზედმეტი რაღაცნაირი მოფერებითაც კი უყურებდი, როგორ აიყვანა პაპამ შვილიშვილი, გოგონა ორი წლისა და კოცნის იმისთან, რომ ბავშვი იფხრიწება ტირილისაგან, დამანებე თავიო გას. აი ესეთი სიყვარულები თუ გამოაჩინეთ, არა, ეს არ იქნება მაშ არ გააღიზიანოთ შვილები ხელოვნურად. და საერთოდ ეს არ თქვენ გაღიზიანდეთ. აი მას
კიდევ ერთი მინდა გირჩიოთ ჩემო ძირფასებო. მშობელთა ნაწილი წავიდა უკვე ცხოვრებიდან. წავიდა. როცა ქართულ მაგიდაზეა მასთანაც შევიყავი და წამოდგა კაცი თამავდა და ისედი კაი სიტყვა თქვა აი ჩვენი წასვლები რაღაცები და ჩემო ძირფასებო ჩვენ ბევრმა მაგიდაზეზე მივიღეთ განათლება. არ შეიძლება მარტო ამაზე გავჩერდეთ. მშობლები თუ გვიყვარს ვახსენოთ სათლები დაუნთოთ ვილოცოთ მადგამო შეულთოთ რაღაცა რელიგიური წესებიც დავიცვათ რაც შობას განეკუთვნება ხომ დედის დღე რო გვაქვს მივიდეთ დედის საფლავზე მამის საფლავზე მივიდეთ აი ეს ყველაფერი ჩემო ძირფასებო ჩვენი საერთო საზრუნავია ამას გისურვებთ მე თქვენ როცა სხვაზე ზრუნავ ბედნიერება მოგდის თვითონ სახლში მოგადგება ბედნიერება გულში რაც შეიძლება ბევრი ვიზრუნოთ მშობლებზე, შვილებზე და მით უფრო ბედნიერები გავხდებით. Ну, ткვილი სიზმრები ჩემსაყვარლებო და კეთილი დილა. ნახვამდის გემშვიდობებით. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.